დილამშვიდობისა დღეს 20 დეკემბერია და განთიადი სტუდიიდან კახამიქეშვილი და რუსუდან გეჯეძე მოგესალმებით ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. მოგესალმებით ზურგოსო ტელემაყურებლებო ყველას თით მადლობას გიხდით ვინც დილას განთიადთან ერთად იწყებ და იმედია უახლოესი საათნახევრის განმავლობაში დათებით ჩვენთან ერთად დილის 10 საათამდე იმისთვის რომ ბევრი რამ საინტერესო მოისმინოთ და ნახოთ ვიდრე სტუმრების ვინაობას გაგაცნობდეთ გეტყვით რომ დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია იხსენიებს წმინდა ღირს ამბროსი მედიოლანელ ეპისკოპოსს სხვა წმინდანებთან ერთად ბუნებრივია მათ შემწეობას გისურვებთ და რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას რამდენიმე წუთში გადაცემის პირველი სტუმარი იქნება საბურთალოს პანთეონში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი ჩვენ სიწმინდეების სწორ მიდგომასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარი იქნება თბილისის საბავშვო ბაღ-ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი კახაბერ გვანცალაძე ჩვენ წლის მიმდინარე უпростоრად შევაჯამებთ გასულ წელს. წელს დიდი ქართველი ხელოვანი სოლიკო ვირსალაძის 110 წლის იუბილე სრულდება და აღინიშნება 22 დეკემბერს ამასთან დაკავშირებით სუხიშვილების ნაციონალური ბალეტი გამართავს კონცერტ თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი იქნება ნაციონალური ბალეტის დირექტორი ქალბატონი ნინო სუხიშვილი. და სახელმწიფო ომის დეპარტამენტის წარმომადგენლები ახლახანს დაბრუნდნენ ნიდერლანდების სამეფოდან ჰოლანდიაში ვიზიტის შესახებ უფრო ცალად ისაუბრებენ სახელმწიფო ომის დეპარტამენტის თავმჯდომარე პროფესორი ბატონი გიალი ბეგაშვილი და პროფესორი თინათინ ბოლქვაძე. საინტერესო გადაცემა გელოდებათ ფიქრობ წინ ასე რომ დაიწყეთ დილა განთიადთან ერთად შეიქმნით სასიამოვნო განწყობა სულ რამდენიმე წუთში როგორც გითხარით უკვე მოძღვარი შემოგვიერთება ასე რომ დაგველოდეთ ნუ გადართავთ. დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო, არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრომ. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. წარმატებული მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი, მსოფლიო ჩემპიონი. იცხვი გვეროდეს მეცხოვრებაში. იმდენად მარტო ვარ სცენაზე. ეგეთი მაგალითს არ ვარ, რომ წმენა არ მქონდეს. ეკლესიური აუში ეს შემორჩენილი მოძღვარი მართლობ აი რომელ საუკუნეში. გადამაინც ის რო არ დაეხატა იმ შეფუთვაზე. ისე ვერ გაყიდი. ეს დიდი იდეა სიყვარული ფძლიერიო და ბოროტება არ არსებობს. ყოველთვის ოჯახიდან მოდის, ხო ესეა და რაღაც უფროსიდან მოდის და განსაკუთრებით ქართველებში ესეა. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ.
სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა მახარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. უნდა ვიცოდეთ ევროკავშირის შენგენის წევრ ქვეყნებში უვიზოდ გამგზავრებამდე. რომელ ქვეყანაში შეიძლება ვიმოგზაურო უვიზოდ? ევროკავშირის შენგენის წევრ ყველა ქვეყანაში, ირლანდიის და დიდი ბრიტანეთის გარდა. რა დამჭირდება სასაზღვრო კონტროლის დროს? ბიომეტრიული პასპორტი, დასაბრუნებელი ბილეთი, ინფორმაცია საზღვარგარეთ საცხოვრებელი ადგილის შესახებ, მაგალითად სასტუმროს მოქმედი ჯავშანი, ან ევროკავშირის შენგენის ტერიტორიაზე ლეგალურად მცხოვრები მასპინძლის მისამართი, სამოგზაურო დაზღვევა, მოგზაურობის ფინანსური უზრუნველყოფის დადასტურება, მაგალითად ნაღდი ფულით ან მოქმედი საბანკო ელექტრონული ბარათით. ინფორმაციისთვის დარეკეთ 2-94-50-50. რა უნდა ვიცოდეთ ევროკავშირის შენგენის წევრ ქვეყნებში უვიზოდ გამგზავრებამდე? რას არ გულისხმობს უვიზო მიმოსვლა? უვიზო მიმოსვლა არ გულისხმობს ევროკავშირის შენგენის წევრ ქვეყნებში მუშაობის და ხანგრძლივი სწავლის უფლებას. რა ხდება უვიზო მიმოსვლის ვადის დარღვევის შემთხვევაში? 90-დღიანი ვადის გადაცილების შემთხვევაში ევროკავშირის შენგენის ტერიტორიაზე ყოფნა ჩაითვლება არალეგალურად. ასეთი პირი გაძევებული იქნება ქვეყნიდან და ეკრძალება ევროკავშირის შენგენის წევრი ქვეყნის ტერიტორიაზე შესვლა 5 წლამდე ვადით. ამასთან ერთად შესაძლოა დაეკისროს ჯარიმა 3000 ევრომდე ოდენობით. ინფორმაციისთვის დარეკეთ 2-94-50-50. საქართველომ რთული და გრძელი გზა გაიარა, სანამ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის უფლება მოიპოვეს. ეს გზა ერთად გავიარეთ და შედეგიც ჩვენი საერთო მონაპოვარია. ვიცოდეთ, ამ მონაპოვარს გაფრთხილება სჭირდება. უვიზო მიმოსვლის წესების დარღვევას მოყვება იძულებით დაბრუნება, ფულადი ჯარიმა და ქვეყანაში შესვლის აკრძალვა. ხოლო ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ვეღარ ისარგებლებენ უვიზო მიმოსვლის რეჟიმით. ამის გამოწვევა ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია. ეს შეეხება ყველა ჩვენგანს. ჩვენი მომავალი ჩვენივე ხელშია. დაიცავი უვიზო მიმოსვლის წესები. გრძელდება დილის გადაცემა განთიადი, ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით და წარმოგიდგენ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს, საბურთალოს პანთეონში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი. დილამშვიდობისა, მამა ლევან. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა პირიქით მობრძანებისათვის. მამა ლევან, დღეს ჩვენი საუბრის თემა არის სიწმინდეებისადმი სწორი მიდგომა, სწორი ახმა. ამ თემის განვითარება მრავალი კუთხით შეიძლება ზოგადად, მაგრამ ჩვენ გვინდა ასეთი ფორმით დავიწყოთ. ძალიან ხშირად არის საუბარი ამაზე, მეც მსმენია და რაღაცა ერთგვარ აბჯრად იყენებენ ამ თემას, რომ აი დავუშვათ მაცხოვარი გაეკრა ხიჟვარზე, მაცხოვარი გადაადგილდებოდა ვირით, ხო, ვიცით, როცა შევიდა დიდებით. და რა საჭიროა დღეს, რომ დავუშვათ იგივე თუნდაც ჯვარი, რომელზეც მაცხოვარი გამოსახული იყოს მორთულ მოკაზმული, იყოს მოხატული და გამშვენებული ტაძარი, ძვირფას ჩემკული ხატები, რა საჭიროა, როცა მაცხოვარი იყოს თვითონ უბრალო. აი რა ფორმით შეიძლება ამაზე საუბარი, ამდენად სწორია მათი აზროვნება და რას გამოხატავს თუნდაც ესე შემკობა იგივე სიწმინდეების. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. აქტუალურია ეს კითხვა იმდენად, რამდენადაც ეს არ იყო თქვა ხატმებრძოლეობის თემა არ არის ეს მაინც და აბსოლუტურად არის შეფარული ამითაც, იმიტომ რომ ეს არ დამთავრდა მე-8 საუკუნეში მაინც, მაგრამ დღესაც აქტუალურია ეს თემა კიდევ ერთხელ მეორე, იმიტომ რომ იგივე ქრისტიანული დენომინაციების უმრავლესობა, პროტესტანტული დენომინაციების უმრავლესობა დღეს მიიჩნევს იგივე ხატთაყვანისმლობას, წმინდა ნაწილების თაყვანისმლობას, იგივე ტაძრის ეს მოხატვას თუ ასე შემდეგ, ეს სწორედ კერძთაყვანისმლობად მიიჩნევა. ამიტომაც ეს თქვენი კითხვა აქტუალურია ძალიან დღესაც ნამდვილად. არის თუ არა საჭირო ამგვარი გაკეთება, თქვა ამგვარად მოკაზმა, მოხატვა, ან ამის გარეშე თუ არ იქნება, თქვა შეიძლება თუ არა ამგვარი დამოკიდებულება, თქვა ასეთი მე შემიძლია გითხრათ ძალიან მარტივად.
თუ არ არის ასე მოკაზმული და ასე გაკეთებული ტაძარი ან ხატი თუ როგორ შეიძლება უფრო მეც გეტყვით საერთოდ რომ არ იყოს არც ხატი და არც გამოსახულება არც მოხატული არც ეგეთ შეიძლება პრობლემა არის საერთოდ უფალთან ურთიერთობაში აუცილებელი არის ხატი ან ჯვარი არ არის აუცილებელი ამის გარეშეც შესაძლებელი არის ურთიერთობა. მაშინ მეორე კითხვა ის მის ლოგიკურად, ხო? რა საჭიროა მაშინ თუ კი ამის გარეშეც შეიძლება მოხდეს ეს ყველაფერი, რა საჭიროა მაშინ ამას გაკეთება? ან თუნდაც უფრო გავაღმოვოთ შეკითხვა და უფრო გავართულოთ იმ გაგებით რომ ვთქვათ რომ კი მაგრამ რატო არის კერპი თქვა ხო შეიძლება კერპი იყოს თქვა და მართალი იყენს ხალხი ვინც ამობენ რომ ეს კერპი არის ვთქვათ პროტესტანტები მაგალითად თუნდაც რომელიც უამრავი დენომინაცია ამგვარი მიმართულების და ამგვარი აზროვნების ხო თუ კი შეიძლება ურთიერთობა უფალთან შემოქმედან წმინდანებთან წმინდანების გარეშე ვთქვათ ამ ხატების თაყვანისცემის გარეშე ხო რა თქმა უნდა შეიძლება როგორც გითხარით მაგრამ რაში გჭირდება მაშინ ესეც შეიძლება ითქვას ხო აქედან ვიტყვი რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ეს ატრიბუტი არ არის კერპები ცხადია და თუ ჩვენთვის ავტორიტეტი არის და თანხმდებით ავტორიტეტი არის ბიბლია ყველა დენომინაციისთვის ყოველ შემთხვევაში ხო იქ გარკვევით ასახავს და უფალი თავის ესე თქვა დამოკიდებულებას თუ როგორ უნდა იყოს მოწყობილი ტაძარი ეს ერთი მომენტი ანუ იქ ძვირფასი ლითონების გამოყენებულია სამღვდელმთავრო შესამოსავლზე ძვირფასი ქვები გამოყენებული არის რატომ ისმის კითხვა განასით მნიშვნელოვანი არის უფლისთვის აი ეს თვლები ან ეს ოქრო ან ეს ვერცხლი არა რა თქმა უნდა უბრალოდ აქ ხაზი ესმება ჩვენ ადამიანებისვე დაცემული ადამიანების დამოკიდებულებას და აღქმას რაღაცა ძვირფასისადმი ანუ ეს არის ჩვენი მიწიერი მატერიალური კი დაზიანებული ბუნების მაგრამ რა ვქნათ ასეთები ვარ და ამიტომ უფალი ჩვენ მოცემულობაში ჩვენი ენით ჩვენი აზროვნებით გველაპარაკება ჩვენთვის გასაგები რომ იყოს რაღაცეები და ძველი აღთქმაშიც რა თქმა უნდა ამიტომაც არის ხაზგასმული რომ ეს სიწმინდე უნდა იყოს გაკეთებული ასე და ამგვარად იმიტომ ადამიანთათვის გასაგები აღსაქმელი მატერიალიზებული კუთხით თუნდაც რომ ეს რაღაც ძვირფასი არის უნდა იყოს მისი აღქმისთვის მაგრამ თუ კი სიძვირფასის ქვის თუ მეტალის იქით ის არ ამაღლდება და სხვა სიძვირფასეს და განს ვერ დაინახავს ეს უკვე სხვა პრობლემა არის მაგრამ ის მატერიალური ადამიანია მატერიალური აზროვნების მქონე და ამის გარეშე არ არსებობს ადამიანი ცხადია ამის გარეშეც ამიტომ უფალი ითვალისწინებს ამას და ამიტომ ხაზგასასმელად იმისას რომ რაღაცას ციწმინდე უძვირფასეს დამოკიდებულების და შენი პატივისცემის და კრემოსლების გამოხატვისთვის აუცილებელი ობიექტი ამიტომაც პირდაპირ მითითებას აძლევს მოსეს თუ როგორ უნდა მოერთოს კარავი. ეს ერთი დამოკიდებულება თუ აკეთოთ ძვირფას ნაწილი, მაგრამ ეხლა ასჭიროა ხატი თუნდაც თქვა და ჩვენ შრეულობაშიც. იგივე თუნდაც მოსემ როდესაც უდაბნოში სპილენძის რვალის გველი აღმართა და ეს წინასახე იყო ქრისტესი და ვინც რწმენით შეხედავდა გველებისგან დაკმენილი ხალხი ის გადარჩებოდა და ეს არ იყო კერპი ამას იგივე მოსეს ეუბნება მათ შემოქმედი როცა სინათლეზე აძლევს ათმცნებას რომ არ შექმნა არც ერთი არაფრისგან გამოსახულება არც მიწაზე მცოცავი ცხოველებისგან და პირდაპირ გველი არის პირდაპირ ასევე უფლის მითებით შექმნილი ხო მაგრამ იგივე ეს რვალის გველი შემდგომში უკვე სასტური გახდა უკვე ებრაელებისათვის უკვე დასახდნენ წმინდა მიწაზე და ცხოვრობდნენ კაიხანია უკვე გააკერპეს უკვე ეს ისი დამოკიდებულება და ის დაამსხვრეს მე ებრაელებმა უკვე ასევე ხდის მითებით რა თქმა უნდა ამიტომ ერთ-ერთი ობიექტი შეიძლება იყოს კერპის და ერთ-ერთი ობიექტი შეიძლება იყოს მართლაც ღვთისადმი სასუების გამოსახატავი ისევე ხა ისე ხათარი ვარ ეს ხატს როცა გამოსახული არის იესო ქრისტე რა თქმა უნდა ჩვენ ამ იესო ქრისტეს თაყვანს ვცემთ არა იმიტომ რომ თქვა ის ან მეტალს ან ხეს ან ზეჩის გამოსახულებას მაგრამ სამგებლოდ გვეუბნებიან ვინ არის გამოსახული ამ ხატზე თქვა ადამიანური ბუნებით იესო ქრისტე თუ ვიტყვით რომ ჩვენ ადამიანური ბუნებით გამოსახული არის მაშინ ჩვენ შეიძლება თქვა ჩავარდეთ ერთთაყვანისმცემლობაში იმიტომ ადამიანური ბუნებას ვცემთ თაყვანს მაშინ გამოდის თუ ვიტყვით რომ საღვთო ბუნებით არის გამოსახული იესო ქრისტე ხატზე მაშინ როგორ შეიძლება საღვთო ბუნება გამოსახოს ვინ გამოუსახავს ვის გამოუსახავს ჩვენ გამოვსახოთ ამიტომ
რა თქმა უნდა, ჩვენ არც ერთს ვიძახით და არც მეორეს. ჩვენ იესო ქრისტეს გამოსახულებას ვხედავთ ხატზე, ჩვენ ამ ხატზე უყურებთ მის პიროვნებას. არც მის ადამიანურ ბუნებას, არც საღვთო ბუნებას, პიროვნებას ვცემთ აყვანს და ოდესაც ჩვენ წმინდანთა გამოსახულებებს, დედაღვთისას გამოსახულებას უყურებთ, ჩვენ კიდევ ვიმეორებთ ის ძალმოსილებას იმ ქვას ან იმ ხეს კი არა აქვს, არამედ ჩვენ წინა სახეს უყურებთ. ჩვენ პირველ რა თქმა უნდა, ჩვენ ურთიერთობა გვაქვს ცოცხალ ეკლესიას, მიწაზე ეკლესიას და ციცაბო ეკლესიას, ეკლესიის წევრებს შორის ურთიერთობა არის, ურთიერთობა, სწორედ ხატზე გამოსახულ ადამიანის პირველ სახესთან ურთიერთობა, ეს არის ეკლესიურ წიაღში ურთიერთობა, ცოცხალ ადამიანთან ურთიერთობა, როგორც მე თქვენთან საუბარი და ურთიერთობა მაქვს, ასეთივე დამოკიდებულება მაქვს, რომელსაც უკეთესი გამოცდილება აქვს ქრისტიანულ ცხოვრებაში და მან არათ უკეთესი გამოცდილება მიიღო, არამედ ის ადიდებს ღმერთს და ღმერთთან არის და ჩემი მეოხი შეიძლება იყოს, ჩემი თანამლოცველი შეიძლება იყოს, ანუ ეს თანამლოცვის თანაშეწევნის თხოვნა არის ლოცვა აღვლენილი, რა თქმა უნდა, იმ რაღაცა კონკრეტული წმინდანის მიმართ. ასეც ლაპარაკი არის წმინდანთა ნაწილების თაყვანისმცემელს, ეს გაუგებელი არის ზოგიერთი პროტესტანტისთვის, იმიტომ რომ გვეუბნება რა არის ეს რა ველურობა არის, რომ წმინდანთა ნაწილებს ესეთი დიდი მოგზაურობით აქაც იგივე დამოკიდებულება არის, იმიტომ რომ თუ კი ადამიანი არის ხორცის და სულის ერთობა და ადამიანურები ქრისტიანის მოღვაწეობის მთავარი არსი და არსი არის ის, რომ განიღმრთოს და მიემსგავსოს იესო ქრისტეს და განღრთობა კიდე იწყება დედამიწაზევე და ეს განღრთობა არ ეხება მარტო მის ადამიანის პიროვნებას სულს, არამედ თუ ადამიანივე არის სულის და ხორცის ერთობა ორივეს ეხება. რა თქმა უნდა, განღრთობილი ადამიანი, ანუ წმინდანთა ნაწილები რჩება, ანუ მისი სხეული, გვამი დედამიწაზე, ისიც აი ამ განღრთობის მატარებელი არის, ამ სული წმინდის მადლის მატარებელი არის. ხადი, ამიტომ ჩვენ ამას როგორც რელიკვიას, როგორც ვიღაცა დიდი ადამიანის მოგონებად კი არ ვინახავთ, არამედ ჩვენ ვინახავთ და თაყვანს ვცემთ, სწორედ აი ამ საღვთო მადლით გამდიდრებული ადამიანის ნაწილს, რომელსაც ასეთი დამოკიდებულება გვაქვს, როგორც ხატთან გამოსახული ადამიანის მიმართ, რომ ასევე ცოცხალი არის და ასევე ჩემი ეკლესიის წევრი არის და ვთხოვ მეუხებას. ამიტომ ყველა ეს თემა, რა თქმა უნდა, ხატის შეიძლება ლოცვა თუ ხატით გარეშე, გამშვენებული ხატი თუ გამშვენებული ჯვრით ლოცვა შეიძლება თუ ამის გარეშე ყველანაირად შეიძლება ლოცვა, მაგრამ ხატით იქნება თუ ხატის გარეშე იქნება ლოცვა, აუცილებელია სწორი დამოკიდებულება და ცოცხალი ურთიერთობა. ცოცხალი ურთიერთობა, ვის წინაშე ვლოცულობთ, რატო ვლოცულობთ და რა თქმა უნდა, იგივე ერთ-იგივე ნივთი შეიძლება იქცეს კერპად და ქცეულა ხატები კერპად. თუნდაც მე რატომ დაიწყო ხატმე ბრძოლების ერის ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ ადამიანების დამოკიდებულება ამ ხატების მიმართ იყო ისეთი, რომ თითქოს ეს ხატი თუნდაც ეს ნივთი კონკრეტული ორი დეგანზომილების გამოსახულება არის რაღაცა ღვთაებრივი და ასე ვთქვათ იქამდეც კი მიდიოდნენ წყაროებს წერა, რომ იქ ხატზე საღებავებს ჩამოხეტდნენ და ზერავაში წიყრიდნენ და იმხელა იმას აღეჭირებოდნენ. რა თქმა უნდა, ასეთ დამოკიდებულება მოითხოვდა შესაბამის პასუხსაც, რა თქმა უნდა, და მიიღეს კიდეც, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, მოსეს რკინის სპილენძის გველის არ იყოს, ერთი და იგივე ნივთი შეიძლება გახდეს კერპი და ერთი და იგივე ნივთი შეიძლება იყოს სწორედ იმ თაყვანისმცემლის ობიექტი, რომელიც სათნოარ ღვთისა. მამა ლევან, ასევე იგივე მოგსმენია ხშირად, რომ აი დღეს როცა ამდენს უჭირს ამდენი მშიერი, იგივე შეიძლება ტაძრის მრევლი იყოს გაჭირებული და არჯობია ეს თანხა მოვახმაროთ ადამიანებს, ვიდრე რაღაცა შევამკოთ ტაძარი, გავაკეთოთ რაღაცა ბრილიანტებით შემკობელი, თუნდაც რომელიმე წმინდანის ხატი. ამ კუთხით რა შეიძლება რომ ჩვენ საპასუხოდ ვთქვათ და დავუშვათ განმარტოთ, რომ მართლა ესეა თუ აქაც რაღაცა ცოტა არ იყოს რიტორიკული და რაღაცა პროვოკაციული თემატიკაა. იცით რა, აი ესე ახლა ადამიანი რო იღუპებოდეს, თქვათ, ხო, ადგივე სახში რო ქონდეს ძვირფასი მოსაგონარი, თქვათ, ან ბეჭედი, ან მედალიონი, ან ყელსაბამი, თქვათ, რომელიც უთხილდები და
და ჩემი შვილი ვახტე წავა თქვა და მოვისწინი გავყიდი და დავეხმარები ცხადია ჩემ შვილს ასეთივია ჩვენ გონიათ რომ არ ყოფილა ეკლესიის ისტორიაში ეს რაღაცა უამრავი საეკლესიო განძიებება გაყიდულა და ას გაჭირვებაში იგივე წინამორბედთა ცხოვრებაში ბასილ დიდის ცხოვრება იქნება თუ სხვა გაუყიდია მთელი ქონება ეკლესიური თუ მისი პირადი და საშიმშილობა იყო და დაურიგებია ეს ქონება გაჭირვებულთა ანუ ეს პრაქტიკა პრობლემა არ არის მაგრამ აქ სხვა რამეშია საქმე ოდესაც მარიამი აღსხავს 300 ახალგაზრდებულების საწყებას მაცხოვარს ფეხებზე იუდა გამოდის ძალიან სწორი სოციალური ადეკვატური პროგრამით რომ არჯობდა ესეთი გავეყიდა და გაჭირვებულებს დახმარება გაგვეწია სწორია რასერჩი ყველაფერი მართალია ხა სად რომ ფეხებზე წავიდა ესეთი და არაფერი შეაწავიდა სად კიდე 300 რაკანი დაახლოებით დღევანდელი კონვერტაციით ეს დაახლოებით 50000 დოლარი არის რაოდენობის თანხაა დაახლოებით უფრო მეტი თუ ნაკლები არ არის ყოველ შემთხვევაში ხო და აქედან გამომდინარე ამასაც გააჩნია ხო რა мотиваცია ამ დროს მაცხოვარი არ გვეუბნება რომ ღარიბებზე დახმარება ეს არ არის აუცილებელი არა აუცილებელი ანუ ყოველთვის შეგიძლიათ დაეხმაროთ მაცხოვარი გვეუბნება ამას და ეს ერთ-ერთი მოვალეობაც არის რა თქმა უნდა აქ არის უბრალოდ პრიორიტეტებზეა საქმე ცხადია მე არ მომწონს და არ მისამი რომ ბრილიანტები თუ მორთვა და მე სად არის ხა მორთული მე მაგა არ ვიცი ჩემ ტაძარში მომზადეთ ბრილიანტები მორთული მე არც კანკელი მაგ ხატებია სად არის მანახეთ და მივალი ტაძარში ხო მაგრამ ნუ თქვა აი თუ არის ესეთი და არ ეხმარება იმ მრევლზე სადაც იმ ტაძარში დადის თქვა ხო ну მე არ ვიცი ეს გამორიცხული არის მე რა თქმა უნდა დაეხმაროს თუ ესეთი რაღაცა არის იმიტომ რომ არც ხაცე წინება და არც ღმერთზე წინება რომ ეს მისი შემკულობა მოხმარდეს იმ გაჭირებული მრევლის საჭიროებებს ამაში არ არის პრობლემა დამოკიდებულებაში თუ ადამიანი მე რაღაცა თხოვნითი შეწევნის შესმენელი აღმოჩნდა და მე ბედნიერი ვარ და ჩემი რაღაც თვითფასეულობა შევწირე მადლიერების ნიშნად თქვა ხო ეს იმას არ ნიშნავს რომ იმ წუთში უნდა გაიყიდოს სხვას მოთხოვდეს ჩემი შენაწირი არის ეს თქვა და ეს სხვა თემა მაგრამ თუ საჭიროება კიდევ გახდა ეს პრობლემა არ არის და გაუკეთებია უამრავ ეკლესიას უამრავი ტყვეები გამოუხსნია ისტორიის განმავლობაში აი ამ შეწირულობებით აი ამ მოყაზმულობებით ჩვენს ეკლესიას ასე რომ ეს პრობლემა არ არის და ამაში პრობლემას ვერ ხედავ არ ჩანს იმიტომ რომ კეთილი საქმეები არ უნდა გაახმაუროს ჩვენ მარჯვენა ასაკეთებს არ უნდა მარცხნას ასე შეიძლება ხოთაშორის მამალევან აი თუ იგივე ჩვენი ისტორიის ფაქტებზე თქვენ ახლა ბასილდი და ზოგადად ეკლესიის ისტორია ახსენეთ და მრავალია მაგალითად იგივე ჩვენი ეკლესიის ისტორიაში ყველაზე დიდი აღშენებლობა ტაძრების ხდებოდა გაჭირება და ომები. ასევე გვახსოვს დიდი მეფეები, რომლებიც მთელ ქონებას ხანდახან ჯვრის მონასტერი ავიღოთ ხო იერუსალიმში და სხვადასხვა როცა წირავდნენ განძებს სიწმინდეებს და ეხა ბუნებრივია მაშინ რწმენა იყო და როგორი სარწმუნოება შეიძლება ისეთ სახერბილოც იყოს ხო? ესეც ამ დამოკიდებულებას გამოხატავს ალბათ რომ შეიძლება ძალიან გიჭირს, მაგრამ შენ მაქსიმუმს იღებ იმისთვის რომ შენთვის ძალიან ძვირფასი რა ბრძანეთ თქვი რატომაც ხდება ეს შემკულობა. ხო ეს მაცხოვარი იქნება ღვთისმშობელი სიწმინდე რომ შენ ეს ამის პატივისცემა და მოტივება ამათ გამოხატ. ალბათ ეს არის პრიორიტეტებზე საუბრობ სწორი მიდგომა. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ახლა არ გვალდებულებს რომ შენ თუ არ შეწევ და მოა შეამკეს ხატ ესე თუ არა მოხს ამას არ გეუბნება იმას მეფეს იყო და მეფე შეეძლო ზაკეთება, მაგრამ იყო როცა მეფე შეაწესად ხსნიდნენ და წირავდნენ და ტყეებს გამოისყიდნენ და ასე შემდეგ, მაგრამ თუ შენ არ აქვს ამ საშუალებას შეამკო ეს არ არის პრობლემა, აქაც არის და აქ თხოვს ამას. კი ბატონო, ფოტოშორის კარგი ამახსენეთ თქვენ ეს ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც აკეთებ, აი დაუკვირვებული ვარ ჩემ თავზე და სხვებზეც. აი როდესაც არის ხოლმე რომ ვიღაცა გაჩუქებს ან ტაძარში გაჩუქებს ლამინირებულ პატარა ხატს. ისე მართ გადადებ, გადმოდებ, გააჩუქებ. ისე თქოს, აი იმას არ აქვს მადლი, მაგრამ საკმარისია გაჩუქონ ძვირფასი ათთოთ ინახავ და ეპყრობი, ხო? აი ეგ არის, ეს შენ ეს მატერიალური ანუ გასაგებია ეს მატერიალურ დამოკიდებულებას აგულისხმობ ნეგატიურად, ხოლო ამ შემთხვევაში აბსოლუტურად. ეს სამოცემალობაში ვცხოვრობ სამწუხაროდ, ამიტომ ჩვენ იგივე ძველახმაში ღვთის მიერ მითითებული ეს ძვირფასი თონის გაკეთებული რაღაცეები, სწორედ ჩვენი უძღვრების გამოა ესეც. რომ მიგვანიშნოს განა უბრალოდ ფურცელზე დახატული ხატს იგივე ძალმოსილება არა აქვს ვიდრე ეს ოქრო ვერცხლში შეჭედილი იგივე ღვთისმშობელია იგივე ღვთისმშობელი თუ ის ვერ შეისმენს ასე უბრალოდ ფურცლ რა თქმა უნდა შეისმენს მაგრამ ჩვენი დამოკიდებულება რომ რაღაცას ძვირფასი არის მოტივება მოგწლება ხო
თუ ჩამოგიყალიბდება დამოკიდებულება და აი სწორედ სულიერი აღზრდა და სულიერი შინაგანი ტევმოსილება და შინაგანი სულიერი ჭვრეტა და ურთიერთობა წმინდანებთან თუ გვექნება სწორი მერწმუნეთ ჩვენ არც ის შეჭედილი ხატები აგვაღელებს და არც იქნება უცხოუბრალო გაზეთის ფურცელზე დაბეჭდილი ხატის მიმართ დამოკიდებულება. ამიტომ ხშირად უდიერად ვექცევთ. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ის ძვირფასი არ არის ჩვენთვის, უფრო ის რაღაც უბრალოა. რა თქმა უნდა. ამიტომ აი ჩვენ დამოკიდებულება ჩვენში როგორი დამოკიდებულება არის გესმით? ამიტომ საერთოდ არ არის საჭირო ხატი ურთიერთობისთვის იგივე იმ წმინდანთან, ვინც ხატზე ლაპარაკობთ, ან უფალთან მით უმეტეს არ ჭირდება არც ხატი, არ ჯვარი, თუმცა კიდევ ეს გვეხმარება ეს. არ გჭირდება, მაგრამ გვეხმარება. ბატონო, დიდი მადლობა მომალებო, ძალიან საინტერესო განმარტებებისთვის შეგახსენებთ. გვესაუბრებოდა საბურთალოს პანთეონში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი. 9 საათიანი ლოცვა მოვისმენთ, რის შემდგომაც უკვე მომდევნო სტუმრები დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით. წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემივანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე, მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ
და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკეთ უმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს, მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს, კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო თემით და სტუმრებით. როგორც დავაანონსეთ, სახელმწიფო ენის დეპარტამენტი ახლახანს დაბრუნდა ნიდერლანდების სამეფოდან. საინტერესო როგორი იყო ჰოლანდიაში ვიზიტი, უფრო სულად თავად სტუმრები ისაუბრებენ. სახელმწიფო ენის დეპარტამენტის თავმჯდომარე პროფესორი ბატონი გიალი ბეგაშვილი და პროფესორი ქალბატონი თინათი ბოლქვაძე. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. როგორ ჩაიარა ვიზიტმა? რა ვიზიტი იყო საერთოდ? რა მიზნით იყავით ნიდერლანდებში? პირველ რიგში რა თქმა უნდა მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. იმიტომ რომ ყოველთვის აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენს დეპარტამენტთან და ეს მართლა თითოეული ჟურნალისტის, თითოეული ტელეარხის ალბათ პირდაპირ ვალდებულება, იმიტომ რომ ქართული ენის სიწმინდეს სახელმწიფო ენის პრობლემების მოგვარებას ეხება ეს ყველაფერი. რაც შეეხება ვიზიტს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო, ეს გახლდათ დიდი სამეცნიერო კონფერენცია ქალაქ ლაიდენში, რომელიც საუნივერსიტეტო ქალაქად ითვლება. ქალბატონი თინა და მე წარვდექით ასეთი თემით, რომლის სათავეც გახლდათ თბილისის ენები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სახელმწიფოებრივი განვითარებისათვის, ვინაიდან სახელმწიფოს ვალდებულება არის ვიზრუნოთ თითოეულ ენაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის, თითოეულ წარმომადგენელზე. აქედან გამომდინარე ჩვენი ასე ვთქვათ შეხვედრა, რომელიც მინდა გითხრათ, რომ საზღვარგარეთ პირველად იყო გასვლა ჩვენი დეპარტამენტის მანამდე ახალქალაქ ახალციხეში ვიყავით ბათუმში, ანუ იმ რეგიონებში, სადაც სახელმწიფო ენის პრობლემები მეტნაკლებად უფრო მწვავედ იგრძნობა, ეს გარეწარწერები იქნება თუ ვთქვათ სახელმწიფო ენის გამოყენების პრობლემები და ბუნებრივია, რომ ეს რაც ვთქვათ უკვე ლაიდენში გაკეთდა, უკვე სხვა მიმართულებით გამოჩნდა ჩვენი დეპარტამენტის მუშაობის მნიშვნელობა.
ეს იყო ასე ვთქვათ სამეცნიერო გასვლა, მაგრამ ამ სამეცნიერო გასვლას მოყვა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰოლანდიის ჩვენ ქართულ დიასპორასთან და მე მინდა მივმართო ჩვენს ყველა პოლიტიკოსი იქნება, პარლამენტარი იქნება, ვთქვათ სახელმწიფო მოხელე, მეცნიერი, რომელსაც უწევს უცხოეთში გასვლა სხვადასხვა მიზნით, რომ ერთ-ერთ თავიანთ ძირითად მიზანდასახულობად სწორედ ჩვენს დიასპორებთან შეხვედრა გაიხადონ. ვინაიდან მათ თუ რაიმე სჭირდებათ, ეს არის ყურადღება, სითბო, მათი შვილების მიმართ აი გამოჩენილი ის, რომ სახელმწიფო ზრუნავს მათ ნებისმიერ ახსოვთ, ნებისმიერ მოქალაქეებზე და ეს სხვათა შორის ითქვა კიდევაც ამ შეხვედრაზე, რომ არავინ არ იფიქროს, რომ რაკიღა ისინი მოწყვეტილნი არიან თავიანთ ქვეყანას, რომ მათ ნაკლებად აქვთ განცდა იმ პრობლემების, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის და შეიძლება უფრო მწვავეთაც კი განიცდიან. ამიტომ ეს კავშირი, რომელიც თქვათ ამ შემთხვევაში ჩვენ დავამყარეთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა თქვა ახლა დანიშნული ელჩის ნიდერლანდების სამეფოში ბატონი გია შარვაშიძის მიმართ, რომელმაც დიდი გულისხმიერება გამოიჩინა ამ შეხვედრის მიმართ. ეს მეორე, ანუ ასე ვთქვათ, დიასპორასთან შეხვედრა სამეცნიეროს გარდა. და ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ქონდა ჩვენ ეროვნულ უმცირესობათა ენების კომისართან, უმაღლეს კომისართან, ეუთოს კომისარი გახლავთ ეს, რომელთანაც ჩვენ სექტემბერში ქონდა შეხვედრა და ჩვენი ასე ვთქვათ მესიჯი აფხაზეთში გავატანეთ, რომ სახელმწიფო ენის დეპარტამენტი იწყებს მუშაობას აფხაზური ენის სწავლების პროექტზე. თუ რა რეაქცია ქონდათ, თუ როგორ მიიღეს ეს ქალბატონი თინა უფრო კი მოგახსენებთ, არ მინდა რომ ძირითადი სათქმელი ამოვწურო, იმიტომ რომ იქ ბევრი დეტალი არის, რომელზედაც ალბათ ყურადღების გამახვილება ღირს, მაგრამ აი ეს მესამე შეხვედრაც, მესამე ასე ვთქვათ აქტივობა, თუნდაც პირობითად ესე დავარქვათ ჩვენს ვიზიტს, იყო უკვე ასე ვთქვათ დიპლომატიურ პოლიტიკური მნიშვნელობის და მთავარი ის არის, რომ უმაღლესმა კომისარმა ჩვენ პირობა მოგვცა, რომ ყველანაირად მხარს დაგვიჭერს იმ დაახლოებასთან, იმ ჩატეხილი ხიდის აღდგენასთან, რომელსაც ალბათ ნაბიჯ უნდა მიდევნება და ნელ-ნელა ასე ვთქვათ გამოსწორება. და აქვე მინდა აუცილებლად აღვადგინოთ. დიახ, აუცილებლად და მე მინდა გითხრათ, რომ ეს აღდგენა ამ ჩატეხილი ხიდების ნდობის აღდგენა არ არის მხოლოდ და მხოლოდ თქვათ სახელმწიფოს მთავრობის ან თქვათ გნებავ დეპარტამენტის, ეს არის თითოეული ქართველის ფუნქცია, მოვალეობა, ვალდებულება. თითოეულმა უნდა შევიტანოთ აი ამ აღდგენაში წვლილი. რა რესურსიც გაგვაჩნია, რა კავშირებიც აქვს. იმიტომ რომ ნდობას დაკარგვა მოგეხსენებათ იულია, მისი აღდგენას კიდე ძალიან დიდი დრო სჭირდება. ჩვენ გადავდგათ პირველი ნაბიჯები, ჩვენ ვთქვათ, რომ თქვათ არ ვიცი როგორ დავარქვათ, სინანულის გამოხატულება იქნება ეს თუ თქვათ სიყვარულის მხარდაჭერის დავიწყოთ ჩვენ. არ დაგხვდება ერთხელ პასუხი, არ დაგხვდება მეორეჯერ, მეასე ნაბიჯზე უკვე მივიღებთ იმ შედეგს, რომელიც ჩვენთვის, ჩვენი სახელმწიფოსათვის იქნება საჭირო. არ უნდა მოვიშვათ, არ უარყოფე ნეგატიურად, არ უნდა გამოვხატოთ ჩვენი პოზიცია. მე სულ ვიხსენებ ხოლმე ჩემი მასწავლებლის რევას სირაძის სიტყვებს, უფრო ზუსტად კორნელი კეკელიძის ნათქვამის გამეორებას, რომ აი გვიკითხავს ის მოსწავლეებს, რევას სირაძის მოსწავლეებს, რომ აი რას გასწავლიდათ კორნელი კეკელიძე და აი ესეთი პასუხი მოვისმინეთ ბატონი რეზოსაგან. რეზო ესე მითხრა ბატონმა კორნელიმო, საქმე კეთდება პოზიტიურად, საქმე ნეგატიურად არ კეთდება. და ჩვენ საიმ გზით უნდა ვიაროთ. დიდი მეცნიერის და დიდი მოღვაწის ფრაზაა ესა და ბუნებრივია, რომ ეს დიდ გამოცდილებაზე და ძალიან დიდ შინაგან კულტურაზე არის დამკვიდრებული. საერთოდ უნდა ვიცოდეთ ჩვენ გამარჯვების კულტურაც და დამარცხების კულტურაც. ალბათ, აი საინტერესო, ამ თქვა ბატონმა გემრ კალბატონთინაძე ისაუბრებს, რომ თქვენგანაც საინტერესოა ამ შეხვედრის შესახებ, ამ მიზნის შესახებ და იმ პროცესების შესახებ, რომელიც ხდება და რა შედეგებითაც ჩამოხვდით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის.
ნიდერლანდებში იყო სამი სხვადასხვა შეხვედრა, ერთი გახლდათ როგორც ბატონმა გიორგი ბძანა საქართველოს საელჩოში, ჩვენს დიასპორასთან, თვითონ საელჩომ ამას უწოდა ქართული ენის დღე ნიდერლანდების სამეფოში. ესე იგი ეს რაღაც გულით ნათქვამია, თუმცა ცოტა სხვაგვარად წარმოიდგენია ესეთი ენის დღეები. ჩვენ მქონდა მოხსენება სახელმწიფო ენის დეპარტამენტის მიზნების, ამოცანების და სახელმწიფო ენის კანონის შესახებ რა მიმართება დეპარტამენტსა და კანონს შორის ძალიან დიდი ინტერესი იყო დამსწრე საზოგადოების, ზოგადად ნიდერლანდების ქართული დიასპორა გამოირჩევა მოწესრიგებულობით, მართლაც ინტელექტუალობით, ინტერესთან ძალიან ფართო ჰორიზონტით და კითხვები, რომელსაც ისინი სვამდნენ, მაგალითად, რატო ვერ მოხერხდა ჯერაც, რომ რეკლამის კანონი და სახელმწიფო ენის კანონი ერთმანეთს შეესაბამებოდეს და შეიძლებოდეს სარეკლამო რგოლების გაშვება ქართულ ენასთან დაკავშირებით ნებისმიერ ტელევიზიაში მათი კეთილი ნების გარეშეც. მაგალითად, თქვენს ტელევიზიას კიდევ ერთხელ მადლობა უნდა გადავუხადოთ იმისთვის, რომ თქვენთან გადის ჩვენი პატარა სარეკლამო რგოლები სახელმწიფო ენის ნორმათა დარღვევის, ამა თუ იმ ფრაზეოლოგიური გამოთქმის, სიტყვის სასხების ისტორიის შესახებ. ძალიან საინტერესო პროექტია. ამისთვის მადლობა თქვენ. და საჭირო და მე მგონი დამეთანხმებით, რომ საჭიროა ყველა ტელევიზიაში. მაგრამ ჩვენ ყველა ტელევიზიაში ვერ შევახციეთ. იმიტომ რომ ამის საშუალებას არ იძლევა რეკლამის კანონი. რადგან ენის შესახებ ასეთი სარეკლამო რგოლები არ განიხილება სოციალური რეკლამის ნაწილად. და ეს არის მიზეზი, რის გამოც ასე ვთქვათ, პარადოქსი. დიახ, რაღაცა შეიტანონდა ეს. სწორედ ამ გზაზე ვდგავართ და იმედია, რომ ეს დასრულდება, ასე ვთქვათ, და 2019 წელს კანონში ცვლილებით შევხვდებით. მე ვფიქრობ, ეს თავისთავად კარგი პროექტია, მაგრამ დაწყებული პირადად ჩემი, დამთავრებული ყველა წამყვანი ჟურნალისტით, არა მარტო რგოლი უნდა გადიოდეს, ეთერშიც წამყვანისგანაც ეს უნდა იყოს დაცული. დიახ, მართლა მზადები. სიწმინდე და გამორთული საუბარი. ჩვენ დავამზადება, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვახერხებთ ამ ფერხულში ჩაბმას. გადამზადებისთვის ჩვენ მზადავართ უნივერსიტეტთან ერთად, არის ასეთი გადაწყვეტილება მიღებული იონი ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად, რომ იყოს საზაფხულო კურსები დაინტერესებული ჟურნალისტებისთვის და მათ მოისმინონ ერთი კურსი, პრაქტიკული კურსი ენის ნორმებთან დაკავშირებით. ეს ძალიან საინტერესო და აუცილებელია. დიახ, თუ ესე გამოხმაურება იქნება ჟურნალისტებისგან, ეს არ უნდა იყოს თავსმოხვეული, ხო? თავსმოხვევის უფლება არც გვაქვს და თუ გამოხმაურება იქნება ჟურნალისტებისგან, ამ კურსის მოსმენა ყველასთვის ხელმისაწვდომიც იქნება და საინტერესოც. მეორე მიმართულება ჩვენი ნიდერლანდებში ყოფნისა ის გახლავთ ეუთოს ენობრივ უმცირესობათა უმაღლეს კომისართან ბატონ ლამბერტო ზანიერისთან შეხვედრა, ეს იყო მისი სურვილი სხვათა შორის შეხვედრა და უფრო ადრე ის საქართველოში როცა ჩამოვიდა აფხაზეთში წასვლამდე სწორედ ჩვენთან ჰქონდა შეხვედრა, თქვენ იცით ახლა რთულია აფხაზეთთან ურთიერთობების მოგვარება, მაგრამ ენა მაინც გულთან არის დაკავშირებული, თუმცა ზოგჯერ თქვენ გულთან დაკავშირებული საკითხებიც კი ამ ჩატეხილი ხედის გამო ადამიანს ისე არ ესმის და ისე არ იღებს როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. მეორე საკითხი და ყველაზე მთავარი, სამოქალაქო თანხმობა მიიღება ერთ-ერთი საშუალებით. სამოქალაქო თანხმობის მისაღწევად აუცილებელი რომ სახელმწიფო ენა იყოს ყველა მოქალაქის ყოველდღიურ ცხოვრებაში შესული და თქვენ იცით რომ ჩვენ ეს პრობლემა გვაქვს. საქართველოს ყველა მოქალაქე ქართულად არ მეტყველებს. გარკვეულ რეგიონებში ჯერაც არ იციან ქართული. ისე იბადებიან და ისე ბერდებიან რომ ქართული არ იციან, ეს მათ ცხოვრებაში ხელს არ უშლის. თუმცა არის საქართველოს მოქალაქე. თუმცა არის საქართველოს მოქალაქეები ცხოვრობენ ჩვენ ტერიტორიაზე. როდესაც იგეგმება რომ ამ ადამიანებს უკვე ვეღარ ვიტყვით. არა, უკვე ვეღარ ვიტყვით რომ საქართველოში იბადებიან და ქართული ენის გარეშე მიდიან ამ ქვეყნიდან. არ არის ეს ასე. ესე იგი თუ შევადარებთ 1991 წელს, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა დღევანდელ ვითარებას, ეს პირდაპირ ნახტომია, შეიძლება ითქვას. ეს განსაკუთრებით გაძლიერდა 2005-6 წლიდან და სულ აღმავლობით მიდის ეს მანეულში ჯერ კიდევ ცოტა მძიმე მდგომარეობა ამხრივ. არის ადგილები, სადაც მძიმეა, მაგალითად ძალიან მძიმეა მდგომარეობა ნინოწმინდაში. და ამას ხელს უწყობს ისიც, რომ ქართული მოსახლეობის სიმცირეა იქ, 2%-ია სულ ქართული მოსახლეობა. როგორ აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას? თქვენი როლი რა არის ამ ეს პრობლემა უნდა მოაგვაროს ცხოვრებამ. რას ნიშნავს ცხოვრების მხრიდან ამ საკითხის დასმა, რომ ადამიანს უნდა უჭირდეს საქართველოში ცხოვრება სახელმწიფო ენის გარეშე.
რომ ეს უნდა, ესე იგი, ამის გარეშე ის ვერ უნდა დგამდეს ნაპირს. მას უნდა უჭირდეს სამსახურის დაწყება, მას უნდა უჭირდეს განათლების მიღება. ყველა ქვეყანაში ესეა, მარტო ჩვენთან არ არის. მე ვერ წარმოვიდგინე. ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ასე არ არის. არა, ეს არ არის სწორი შეფასება უბრალოდ ვითარების, ეს სწორედაც ასეა, იმიტომ რომ სახელმწიფო დიდ ფულს ხარჯავს სწორედ იმაში, რომ უმცირესობებს ასწავლოს ქართული, არსებობს ეგრეთ წოდებული ნულოვანი კურსი, სანამ სტუდენტი გახდება ადამიანი, ის 1 წელი ქართულის კურს გადის. ზოგისთვის ეს 1 წელი საკმარისი არ არის, ხა ეს უნდა ხაზგასმით აღვნიშნოთ. ერთი რომ ინდივიდუალურია და მეორე არსებობს მოთხოვნები, რომელიც არა, ისე სტუდენტი ვერ გახდება. იცით, პროგრამას არ გავერთვები მეც. ეს ისევ და ისევ განათლების სისტემას უკავშირდება. თუ ჩვენი უმაღლესი სასწავლებლები და ეს ასეც ხდება ნელ-ნელა, იქნება იმ დონის, რომ თქვათ იმავე ჯავახეთის მოსახლე, არა ვთქვათ სიტყვაზე ერევანის უნივერსიტეტში მოისურვებს სწავლას, არამედ უფრო მაღალი დონის სასწავლებელში, იგივე ვთქვათ ბაქოს შეეხება, ბუნებრივია რომ ის ქართულ ენასაც ისწავლის და საჯარო სამსახურისათვისაც გადადგავს ნაბიჯს, რომ ისწავლოს სახელმწიფო ენა. მე მინდა ერთ ძალიან ქალბატონი თინა ამაზე სპეციალურად არის დაკვირვებული ამ საკითხს, რომ აი როგორი სიტუაცია შეიქმნა და რა სირთულის გადალახვა გვიწევს ჩვენ. საბჭოთა პერიოდში მოგეხსენებათ, რომ რუსული ენა იყო, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელი ერთმანეთთან. ანუ იმ სამცხე ჯავახეთსა და მარნეულში შენთან დაკავშირებას არ სჭირდებოდა ქართულის აუცილებლობა, ქართულის ცოდნის აუცილებლობა, ის რუსულად გიკავშირდებოდა. ეს რუსულის თემა, ასე ვთქვათ, მოიხსნა. და აი იმის ჩანაცვლება ხდება ახლა ქართული ენით, რომელიც ნუ სახელმწიფო ენაა და ეს წარმოშობს ზუსტად იმ სირთულეს, რომელიც აი თქვენ რო ბრძანეთ, რომ არის რაღაცა თაობები, რომლებიც ისე მიდია, რომ სამწუხაროდ ქართული ენა არ იციან, რუსული იციან. ახლა უკვე ესეთ თაობა წამოვიდა, რომელსაც რუსულიც არ იცის და არც ქართულის. და აი ზუსტად აი ამ გარდამავალ პერიოდში ვართ ჩვენ, რომ ეს ქართული ენის ცოდნა და ასე ვთქვათ мотиваცია გავზარდოთ. ერთ-ერთი мотиваცია ეს გახლავთ განათლების მიღების მაღალი ხარისხი, მაღალი დონე, რომ ასე ვთქვათ მოიპოვოს მოსურნემ და მეორე ის გახლავთ, რომ მან საჯარო სამსახურში თუ უნდა, რა თქმა უნდა, მან უნდა იცოდეს სახელმწიფო ენა. აი ეს პრობლემები დგას ჩვენს წინაშე, რა თქმა უნდა, ამას დეპარტამენტი ვერაუა და ჩვენ ძალიან დიდი მადლიერები ვართ, რა თქმა უნდა, მთავრობის მინისტრების, რომელთაც უშუალოდ ეხება და რომლებიც უშუალოდ არიან ჩართულები, მაგრამ ეს სამწუხაროდ არ არის ერთი ხელის დასმით მოგვარებადი პრობლემა. ამას სახელმძღვანელოების პრობლემა აქვს, კი არის ცალკეული, მაგრამ თქვათ სიტყვაზე მაგალითისათვის თქვათ გეოგრაფიას რა ენაზე ვასწავლეთ ჩვენ თქვათ ახალქალაქში. ყველაფერი ერთმანეთთან არის. კაი, ქართულს ქართულად ასწავლეთ თავისთავად, მაგრამ საგნებს რა ენაზე ვასწავლეთ ჩვენ. აი ეს არის ქალბატონი თინა უფრო ასე ვთქვათ გაშლის ამ პრობლემას. არა, იმის თქმა მინდა რომ ეს არის ებჯერადი, ასე ვთქვათ, ერთ ღამეში ეს ამბავი არ გადაწყდება. ეს სასწაულით თავარი არ დაწყებული. ეს არის პროცესი, ამიტომ გითხარით 2005-6 წელს განსაკუთრებული ტალღით დაიწყო მეთქი, ეს არის პროცესი, რომელსაც დაჭირდება კიდევ ერთი თაობა, რომ საქმე გასწორდეს. ამას ესე იგი ამას მხოლოდ სურვილი ენის სწავლისა არ შველის. ცხოვრებამ უნდა დააყენოს ეს საკითხი. ადამიანს როცა გაუჭირდება ენის გარეშე ნაბიჯის გადადგმა, თუ ის თავის მომავალ საქართველოს უკავშირებს, მაშინ ბუნებრივად მივა იქამდე, რომ ეს ენა უნდა ისწავლოს. დიახ, ამდენად ფაქტობრივად გარკვეული დათმობებიც არის აქ იმის გამო, რომ რაღაცნაირად, ესე იგი, გონებაზე და შეგნებაზე იმოქმედოს იმან, რომ სახელმწიფო ენის სწავლა აუცილებელია, თორე არ გეგონოთ თქო, რომ სტუდენტები 1 წლის შემდეგ მე რა ვახსენა იმ კურსიდან, ისეთები გამოდიან, რომ მე შეუძლიათ ისე ისწავლონ, რომ რეფერატი დაწერონ ქართულად, პრეზენტაცია მოამზადონ ქართულად, საგამოსტო ნაწერი კარგად დაწერონ ქართულად. არ ხდება ეს ასე. ამიტომ ჩვენ გვყავს სტუდენტები, რომლებიც რამდენიმე სემესტრის მანძილზე რჩებიან კურსზე. გამიგეთ? მაგრამ ის რომ მათ ეძლევათ საშუალება სტუდენტები გახდნენ, თქვენ ხო ვიცით რომ 15 კურსით ვერც ერთი ქართველი ვერ ხდება, ქართულ სკოლა დამთავრებული სტუდენტი. ეს არის სწორედ სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული ნაბიჯი, რომელიც თვალს ხუჭავს ამაზე, თუმცა მეორე მხრივ იმ სტუდენტსაც უნდა ესმოდეს, რა მძიმე ცხოვრებას იმზადებს, იმიტომ რომ თუ მუდმივად არ ემუშავებს, ხო
აი ხა რაც ჩამოვთვალე, რაც ჭირდება სალექციო კურსის მომზადებას და რაც ჭირდება გამოსვის ჩაბარებას, ამას ვერ მოახერხებს და თუ ვერ მოახერხებს, ის საგანი მას დარჩება და თუ დარჩება საგანი კიდევ ერთი ან ორი სემესტრის მანძილზე მოუწევს გავლა. ამდენად ეს მართლა ცხოვრება მოითხოვს ამას. მეორე ისევ რომ ნიდერლანდების და ამით შევაჯამოთ რომ ჩვენი დრო იწურება, ორი ცოტა აბზანეთ და მოკლედ ჩვენ იმის თქმა მინდა რომ მეტნაკლებად კმაყოფილნი ვართ დაბრუნებული ამ ჩვენი პირველი საერთაშორისო გასვლით, არა მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენს კოლეგებს ვესაუბრეთ თბილისის ენებზე და ვაჩვენეთ რომ საქართველოს ყოველთვის მრავალენოვანი ქვეყანა იყო და საერთოდ აქ არ ჭირდა ეს და საილუსტრაციო სწორედ ეს მეტეხის ხიდი ავიღეთ, რომელიც იქით და აქეთ ყველა რელიგიური კონფესიის ტაძარია მოცემული, რაც მიუთითებს იმაზე, რომ მარტო ეკლესია და მეჩეთი კი არ იყო და სინაგოგა, არამედ ეს ხალხი იყო აქ, რომელიც ამ ენებზე მეტყველებდა და ერთმანეთს კი არ უპირისპირდებოდა, არამედ იცოდა როგორ ეცხოვრა ერთად. ეს არის წმინდა სამეცნიერო მიმართულება, მაგრამ იმაჩნია რომ ეროვნულ უმცირესობათა უმაღლეს კომისართან შეხვედრა და ჩვენს ქართველებთან შეხვედრა ნიდერლანდებში არანაკლები მნიშვნელობისა იყო, რამაც ახალი იდეები დაბადა და ახალი საჭიროებები გვაჩვენა. უღრმესი მადლობა უნდა გადაგიხადოთ მობრძანებისათვის, იმ საკითხებისთვის რაც საკეთებდა, ასევე მადლობა კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებლებს. ბატონი გიას და ამ დეპარტამენტის დახმარებით ჩვენს ეთერში თორდის პროექტი გადი, რასაც ძალიან თქვენ და მე მგონი ძალიან ბევრს დაეხმარება ამ კუთხით. დიდ მადლობას მოგახსენებთ, შეგახსენებთ ჩვენი სტუმრები გახდნენ სახელმწიფო ენის დეპარტამენტის თავმჯდომარე პროფესორი ბატონი გია ალიბეგაშვილი და პროფესორი ქალბატონი თინათინ ბოლქვაძე. და ახლა ჩვენს ეთერში რუბრიკის დროა, ელენა ვადაჩკორია, კი არა და გვანცა ფიცხელაური გაგვაცნობს 14 წლის ანდრო სოლომანაშვილს, რომელიც ეგზოტიკური ცხოველებით არის გატაცებული და რამდენიმე მათგანი სახლში წყავს. გატაცება აღარ ქვია ამას, რაც ეხლა სახლში წყავს, მოდით ერთად ვნახოთ, როგორ ცხოვრობენ ისინი ერთად. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, უნდა გამოგიტყდეთ ცოტას ნერვიულობ, რადგან ვფიქრობ, რომ დღეს ყველაზე უჩვეულ ამპლუაში ვარ. ჩემს რუბრიკაში ადამიანები და მათი ცხოველები დღეს იხილავთ ეგზოტიკურ ცხოველებს, რომელთა წარმომადგენელი 14 წლის ანდრო სოლომანაშვილია. მოდით ერთად გავიცნოთ ისინი. გამარჯობა ანდრო. მადლობა რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ. პირველ რიგში არ შემიძლია რომ არ გკითხო, რატო გადაწყვიტე ზოგადად ეგზოტიკური ცხოველების შეძენა და მათზე ზრუნვა? ამ ცხოველები ალბათ პატარაობიდან მიყვარს. სავარაუდოდ იმ მომენტიდან, როცა დამოუკიდებლად ვისწავლე არხების გადართვა ტელევიზორზე. ვუყურავდი Animal Planet-ს და მაშინ ძალიან ჩამეთრია ამ ცხოველთა სამყარო. და განსაკუთრებით მომწონდა ველური ცხოველების ფოტოგრაფია და მათი ქცევა. შემდეგ უკვე გადაწყვიტე, რომ სახლში მყოლოდა და ესე გაჩნდა ჩემს სახლში გველი, ხვლიკი. რა რეაქცია აქვთ თქვენს ოჯახის წევრებს ამ ყველაფერზე? როგორ ეგუებიან? თავიდან ცოტა ნეგატიურად მიიღეს, იმიტომ რომ ეშინოდათ რაღაცნაირი ალბათ ზიზღი ჰქონდათ. მაგრამ მე დავარწმუნე, რომ საში არაფერია. ეს უბრალოდ გატაცება იყო შენი თუ სიყვარული? მყოლოდა ეს ქვეწარმავლები და აგრეთვე კრევეტები. თავიდან იყო უბრალოდ სიყვარული, რომ ჩავეძიე ასე ვთქვათ, გატაცებად იქცა და ეხლა უკვე ვფიქრობ, რომ ეს ჩემი პროფესია ხდება. კრევეტებზე რომ გითხრათ, როგორ მრავლდებიან ისინი? თავიდან მეგობარი მომაჩუქა 5 კრევეტი და მითხრა, რომ სულ მალე ვერ დავინახავდი აკვარიუმის ფსკერს, იმიტომ რომ სწრაფად მრავლდებიან და ისინი საჭიროებენ დიდ ზრუნვას. თუ გაკავთ გარეთ და რა რეაქცია აქვთ ხოლმე ხალხს? ეს გველი გავიყვანა ერთხელ ისის ტბაზე. და ხალხის რეაქცია ცოტა ნეგატიური იყო, იმიტომ რომ ანუ ბევრს ეშინია. ძაღლზე რომ გითხრათ, პუდელი არის და რა ქვია მას?
ძალს ქვია გაბი, გოგოა, არის უკვე 8 წლის. ამბობენ რომ პუდელები საკმაოდ ჭკვიანი ძაღლები არიან და რაში გამოიხატება მათი ეს სიჭკვიანე? რა უყვართ მათ ყველაზე მეტად? ყველაფერს იგებენ. სიტყვაზე წამოდი. როცა კარადასთან ვარ, ამაგრე ხდება რომ გასასეირნებულ როსასეირნებულ მიმყავს და მაშინვე მორბის. როგორი დამოკიდებულება აქვთ ერთმანეთთან თქვენს სახლს და თქვენს ეგზოტიკურ ცხოველებს? ალბათ დღემდე ერთმანეთის არსებობის შესახებ არ იცოდნენ. იმიტომ რომ მაინც ვერიდები მათ კონტაქტს, არ ვიცი რა რეაქცია იქნება. ეხლა ცოტა არ იყოს მეშინია ძაღლის მკვეთრი რეაქციის. გველი არაფერს არ დაუშავებ, იმიტომ რომ იცის რომ ამ ხოლმე ძაღლს ვერ გადაყლაპავს. ძაღლს კიდე შეიძლება ცოტა უცნაური რეაქცია ჰქონდეს. თუნდაც ხოლმე რომ თავისუფლად გავიდნენ ბუნებაში და დაუშვათ არ იყვნენ ხოლმე ერთ ჩაკეტილ სივრცეში. ყველა გველი ყოველთვის ეძებს პატარა ხვრელს ან გასასხულს რომ გამოიქცეს. მე მაგალითად არც ერთხელ არ გამომპარვია, მაგრამ ყავს ნაცნობები რომ გველი გამოეპარა და კვირაობით ვერ პოულობდნენ. და როდესაც დასწოლად მიდიოდნენ, საბანი ახადეს და დახვდათ გველი. შესაძლებელია რომ მაგალითად ვენტილაციით გავიდნენ. რაიმე განსაკუთრებული მოვლა თუ სჭირდებათ მათ? განსაკუთრებული მოვლა ითვალისწინებს ტერარიუმს, გარკვეულ ტემპერატურას, რადგან ისინი არიან ცივსისხლიანები და მათი სხეულის ტემპერატურა გარემოზეა დამოკიდებული. სიცივეში თავიანთ საჭმელს ვერ გადაამუშავებენ. ასევე როგორც აღნიშნე, ტენიანობა არის საჭირო. დეკორაციები და მოკლედ რა ვთქვათ, გარემოსთან მიახლოებული პირობები. თუ გაქვთ სურვილი რომ კიდე იყოლიოთ რაიმე სხვა ქვეწარმავალი ან თუნდაც კიდევ ერთი გველი ან ხვლიკი გამრავლდეს? ამ კონკრეტულ მომენტში ამ დიდი სურვილი არ მაქვს, რადგან სკოლაში დავდივარ ასევე სხვა წრეებზე და მეშინია რომ დრო არ მქონდეს მათი მოვლის. მაგრამ მოვალში რა თქმა უნდა კოლექციის გამდიდრება მინდა და უფრო მეტი ცხოველის ყოლა. როგორც გავიგე, გველს ქვია გელა სახელად და ხვლიკს ქვია საშა. აი რომ გითხრათ, რითი იკვებებიან ისინი და რა სქესის არიან? საშა არის გოგო, სახეობა არის წორბიანი აგამა. შერეული კვება აქვთ, ეს არის ბოსტნეული, მაგალითად კიტრი ან სალათის ფოთლები, მაგრამ რაციონის ნაწილს შეადგენენ მწერები. გველი სხვადასხვა სახეობა არსებობს და ეს გველი რომელ სახეობას მიეკუთვნება? ეს არის სამეფო გველი, მკვეთრი შეფერილობა არის იმის გამო, რომ თვითონ უნებელია და ანუ მტაცებელს ასე ვთქვათ ვერაფრით ვერ მკლავდება. ესე შეფერილობა აქვს ასპიდს. ამ საკმაოდ შხამიანი გველი არის ასპიდი და ამას ასე ვთქვათ უნდა რომ იმას გავდეს რომ მტაცებელი არ შეეხოს. აი თევზ აკვარიუმში არსებობისათვის აუცილებლად სჭირდება ჟანგბადი და კრევეტების შემთხვევაში როგორ არის? კრევეტების შემთხვევაში ჟანგბადი საჭირო არ არის, არც ქვები არ არის საჭირო, ერთ-ერთი ჭირდება რაიმე დასამალი და 2 დღეში ერთხელ საჭმელი. აი იქ მინდევს. მოდით ნახოთ ერთად. აი ეს საჭმელი. და დაახლოებით რამდენი კრევეტია აქ მოთავსებული? ესაა რიტყვი დაახლოებით 50-დან 100-მდე. ნამდვილად დასამახსოვრებელი და გამორჩეული ერთი დღე გავატარე დღეს ანდროსთან და მის ეგზოტიკურ მეგობრებთან ერთად. შეიძლება ითქვას, რომ ეს დღე არასდროს არ დამავიწყდება. მე ზუსტად 1 კვირით გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. განსასმენა მიმართვა ამ დღეს რა დავიწყებს, უბრალოდ მეჭი მაქვს რომ შეიძლება მის სახშიც ვიხილოთ, დაინტერესებული იყო კრევეტი, ბაყაყი ან გველი. მოკლედ დიდი მადლობა. ანდროს და მის მშობლებს. კი ბატონო. და ხო, რა საინტერესოა, ბუნებრივია. ვიდრე სტუმარს წარმოგიდგენდეთ, ჩვენი კოლეგა გუგამ გალობლიშვილი ჩაგვირთვება და დღეს ქვეყნის უნიყოლება მოძღვარად. ელამშვიდობისა გუგა. მოგესალმებით. დღეს 20 დეკემბერს ხუთშაბათს
საღამოს 8-ის ნახევარზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში ტრადიციულად გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი. ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება საბურთალოს სულთმოფენობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით რუხაძე. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 230 15 15 და აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზიის ოფიციალურ Facebook გვერდზე ლაივ რეჟიმში მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. დიდი მადლობა გოგას, წარმატებას უსურვებ და ჩვენი მომდევნო სტუმარი შეგვიძლია. გრძელდება ჩვენი გადაცემა, შემოგვიერთდა თბილისის საბავშვო ბაგა-ბაღების სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი კახაბერ-ბანცალაძე დილამშვიდობის. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში უნდა გკითხოთ, რატომ არ აქვს ჩემშულს ზეიმის ახალწლად? რატომ არის აკრძალული? ჩვენ არ აგვიგრძელავს ზეიმები, თავისთავად ეს ტრადიციულად ყველა ბაღი აღნიშნავს ამ ღონისძიებებს ატარებს. პირიქით ჩვენ ხელი შეუწყებთ. აბა მე ვიცი რა შეიძლება ზეიმი. ყველა ბაღს თავისი მეთოდოლოგია აქვს, შესაძლებელია უბრალოდ მშობლების დასწრება აკრძალა რომელიმე აღზრდელმა, იმიტომ რომ არის სხვადასხვა მეთოდოლოგია, რომლის მიხედვითაც არის ღონისძიებები, სადაც შეიძლება მშობელი დაესწროს, შეიძლება არ დაესწროს. ამიტომ ეს ინდივიდუალურია, თუმცა ჩვენ პირიქით მშობლების ჩართულობას ხელს უწყობთ. თუმცა ჩემი ბავშვი დადიოდა ბაღში, როცა ბაღის ეტაპი იყო, იმით იხაროდა, რომ ესე იგი იცოდა, რომ წლის ბოლოს ზეიმი იყო, ერთ ეგახებოდა და მეორე ის რომ მისი ოჯახის წევრები დაესწრებოდნენ. ბატონო, არის ეგეთი ტიპის ღონისძიებები, სადაც მშობლები ესწრებიან. თუმცა არის რამოდენიმე გამორჩეული აღმზრდელი და ბაღი, რომლებიც თვლიან, რომ პირიქით ბავშვი ეთრგუნება და ნერვიულობს, აქედან გამომდინარე სტრესს ღებულობს და შესაბამისად არის ხოლმე აკრძალული არ არის ეს ინდივიდუალური გადაწყვეტილების მიხედვით ხდება თავისთავად. ანუ ბაღის გამგეწყვიტავს მის ბაღში შეიძლება ბაღის გამგეც არ იყოს და ანუ დირექტორი უბრალოდ შეიძლება ეს ინდივიდუალურად გადაწყვიტოს აღმზრდელმა, რომელიც თვითონ ამ ღონისძიებას გეგმავს. თუმცა ჩვენ პირიქით ხელს უწყობთ ყველა ბაღს. ამასთან მინდა გითხრათ, რომ თოვლის ბაბუის სერვისიც დაუფინანსეთ და ნობათიც შევიძინეთ, ტენდერი ჩავატარეთ და დაახლოებით 400,000 ლარი გამოყავით ამისთვის და გამარჯვებული არის კომპანია ბარამბო და ამ ტკბილეულს თოვლის ბაბუა გადაცემს ყველა ჩვენ ახსაზრდელს და პატარას. ეს რაც შეეხება სახალხო პროცესებს, ზოგადად როგორ შეიძლება შევაჯამოთ დღევანდელი წელი და რეფორმები ჩატარდა იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს ბუნებრივია ბაგა-ბაღებში მდგომარეობა. წლიდან წლამდე მინდა გითხრათ, რომ სერვისი უმჯობესდება და ჩვენ სააგენტო თავისთავად უწყობთ ხელს. პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი, რომ ხელმისაწვდომობა გავზარდოთ. ეს არის ჩვენი მთავარი პრობლემა. ჯერ კიდევ ყავს ისეთი ახსაზრდელები, უბრალოდ პოტენციური ახსაზრდელები ბავშვები, რომლებიც ვერ მოხვდნენ ჩვენ ბაღებში და ვერ ღებულობენ ჩვენ სერვისებს. დაახლოებით 3,000-მდე არის ესეთი აპლიკაცია, რომელიც ვერ დავაკმაყოფილეთ. იქიდან გამომდინარე, უბრალოდ ჩვენ არ აგვაქვს შესაბამისი რაოდენობა ბაღების. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყოველწლიურად ვაშენებთ ბაღებს და წელს მაგალითად 11 ახალი ბაღი შეემატა თბილისს და უკვე 180 ბაღი გვაქვს. თან ძალიან კარგი ბაღები შეემატა. კარგად მოწყობილი ინფრასტრუქტურით. აი ეს არის ჩვენი აქილევსის ქუსლი რეალურად და ვცდილობთ რომ რაოდენობა ბაღების გაიზარდოს, რომ უკვე ყველა დავაკმაყოფილოთ. მომავალ წელს ჩვენ დავიწყებთ მშენებლობას კიდე დამატებით ბაღების 11 ახალი ბაღი კიდე შეემატება დამატებით თბილისს და უკვე ყველას დავაკმაყოფილებთ. თუმცა ამასთანავე არის პრობლემები, რომელსაც ქვია ჯგუფების გადატვირთულობა. 50 ბავშვია ხოლმე ჯგუფში და ეს არის კატასტროფა. სივრცეც არ არის იმხელა, რომ ამ ბავშვებმა ისუნ თქვენ. ეს არის ჩვენი თავარი გამოწვევა ამ შემთხვევაში და აქედან გამომდინარე ჩვენ ამ ტემპს არ შევანელებთ. ერთია რომ ყველა დავაკმაყოფილოთ, ვინც ითხოვს ჩვენი სერვისების მიწოდებას და მეორე არის ის რომ ჯგუფები გამტვირთოთ. ანუ ამის გამოსავალი რეალურად ამ პრობლემის გასაღები არის ახალი ბაღების მშენებლობა. თუმცა არის რაიონები, იგივე ვაკე, საბურთალო, სადაც უბრალოდ შეუძლებელი არის რომ ახალი ბაღების მშენებლობა დავიწყოთ კერძო სექტორიდან გამოსყიდვის გარეშე ან ტერიტორიების ან კონკრეტული ფართობების და ამაზეც მომავალში ვიზრუნებთ. თუმცა წლის შეჯამებაზე შემეკითხეთ, თქვენ და ჩვენი მთავარი პრიორიტეტი გახდათ ბავშვთა უსაფრთხოება. აქედან გამომდინარე ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის რომ ბავშვების უსაფრთხოება უზრუნველყო და ეს მრავალკომპონენტიანი თემა არის ბავშვთა უსაფრთხოება. იგივე ყაზტრანსგაზის მოთხოვნები არსებობს, რომ არ შეიძლება გაზის ქურები არსებობდეს ბაღებში და ჩავანაცვლეთ ეს ყველა ბაღში და ეხა ელექტროქურები გვაქვს ამ სარეველოებში.
მოთხოვნები არის სხვადასხვა რეგლამენტიდან გამომდინარე, სტანდარტიდან გამომდინარე, რომ არ არის მიზანშეწონილი, რომ მესამე სართულზე არსებობდეს საამსჯელო პროცესი და ესეც პრაქტიკულად გადაჭრილი არის, ასევე, დიახ. და ასევე ფანჯრებზე უზრუნველყავით უსაფრთხოების ბადეების დაყენება. მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ რეალურად ფიზიკური გარემო რაც არის ბაღებში იყოს უსაფრთხო. ამიტომ ჩვენ თითოეულ დეტალს ვაქცევთ ყურადღებას და როდესაც მიმდინარეობსარეაბილიტაციო სამუშაოები, სწორედ ამ კუთხითაც მუშაობთ და უზრუნველყოფთ ამას ყველაფერს. ჯანდაცვის, დიახ. დაასრულეთ. ჯანდაცვის კუთხითაც მუშაობთ ჯანდაცვის სამინისტროსთან და ჰიგიენური ნორმები, ასევე სხვადასხვა პირობები, რაც უნდა არსებობდეს ბაღებში, ამ კუთხით აქტიურად მუშაობთ და უზრუნველყოფთ ყველა სტანდარტის ინტეგრირებას ჩვენ ბაღებში. გასაგებია, ბატონო კახაბერი, ეს ინფრასტრუქტურაზე ვისაუბრეთ, თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის აღმზრდელი, მასწავლებლები, რომლებიც ბავშვებთან უფრო მეტ დროს ატარებენ, ვიდრე მშობლები. ესე გამოდის, იმიტომ რომ მათთან უფრო დიდხანს არიან. თუ ხდება მასწავლებლების გადამზადება და ზოგადად აი რა კრიტერიუმებით ირჩევა მასწავლებელი? ადრე არ ჭირდებოდათ მათ მე მგონი უმაღლესი განათლების ქონა იმისთვის რომ ბაღში აღმზრდელად დაეწყოთ მუშაობა. ეხლა როგორი ეტაპია, იმიტომ რომ ბავშვები ამას აქ შეიწყებენ საუბარს. თუ მასწავლებელი არ საუბრობს კარგი გამართული ქართულით, ბავშვებიც ავტომატურად 50 ბავშვი იგივენაირად საუბრობს. აი რა წესრიგები გაქვთ ამ საკითხში? ამ კუთხით განათლების სამინისტროსთან ერთად მუშაობთ, რომელთან ერთადაც მნიშვნელოვანი რეფორმა იგეგმება. კერძოდ აღმზრდელ პედაგოგის სტანდარტი შემოდის, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ახალი სტატუსი ენიჭება უკვე ჩვენ აღმზრდელებს და ეს იქნება პედაგოგის სტატუსი მიენიჭება მათ. ამ ეტაპზე გადამზადდა მეთოდისტები, ეგრეთ წოდებული სასწავლო ნაწილის კოორდინატორები, რომლებიც აღმზრდელების კოორდინატორები არიან თავისთავად. და შემდგომი ეტაპი არის უკვე ყველა აღმზრდელის და აღმზრდელის თანაშემწის გადამზადება, რომელიც პრაქტიკულად მომავალ წელსვე უნდა დაიწყოს და უნდა დასრულდეს და აქედან გამომდინარე შესაძლებელი იქნება ვთქვათ, რომ მათი კვალიფიკაცია იქნა ამაღლებული. ამასთანავე ვინც გაივლის ამ ტრენინგს და შესაბამისი ქულა მიენიჭება, ამის მიხედვით გახდება ეს აღმზრდელ პედაგოგი. მათი უადო ხელშეკრულებები აქვთ ამ შემთხვევაში, როგორ იქცევით? მნიშვნელოვანი არის, რომ შრომის კოდექსით ხელმძღვანელობ თავისთავად, მაგრამ მეორეს მხრივ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვეცოდინება რა ტიპის კვალიფიკაციის ადამიანი გვყავს ამა თუ იმ ბაღში. და ხარისხის ზრდა სწორედ მოსალონელი აქედან გამომდინარე. ასევე იგეგმება და როგორც პრემიერმა განაცხადა, მთლიანად სისტემის რეფორმა და ბაღები იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ამ რეფორმის, შესაბამისად კვალიფიკაციის გაზრდასთან ერთად მოსალონელი ხელფასების ზრდაც. რაც მნიშვნელოვნად ხელშეუწყობს იმ პრობლემას, რაზეც თქვენ საუბრობთ. საკვების კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდე, იმიტომ რომ რაღაცა ყოველთვის ალბათ შობლის ერთ-ერთი საზრუნავი ის არის, რომ ჯანსაღ საკვებს იღებდეს მოზარდი, ბავშვი ყოველ შემთხვევაში, ხო? და რაღაცა არ იყოს რაღაცა შემდგომ დაავადება, მოწამვლა ინფექციის შემდეგ. ამ კუთხითაც თუ არის რაღაც გამოჯობესება ზედამხედველობა საკვების კუთხით. რას ჭამენ ბავშვები? პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ შარშან ჩვენ განვახორციელეთ ცვლილებები მენიუსი ბავშვთა კვების კუთხით და დიდი აკუთი მოყვა ამას მახსოვს? იმიტომ რომ რაღაც სამწუხაროდ მოწამვლის ბავშვებს. მოდი მოწამვლაზეც არ ვისაუბრებ, მე მინდა გითხრათ მენიუს ცვლილებაზე თუ რა განვახორციელეთ სისტემურად. განვახორციელეთ ის, რომ გაეროს განვითარების ბავშვთა ფონდის მიერ მოწოდებული სხვადასხვა რეკომენდაციების და კვლევების საფუძველზე სამინისტროებთან ერთად ჩვენ შევცვალეთ მენიუ და შესაბამისი კალორაში. ანუ ჩემ ბავშვებში იყო სათლით, ანუ ჭალებში ვედრით რომ შემოქონდათ ბორჩი და ესე ასხობდნენ ესე აღარ შემცირდა მარილის და შაქრის რაოდენობა. კარგია. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის მნიშვნელოვანი დამაზარალებელი ადამიანის ჯანმრთელობის და ბავშვობიდანვე დავიწყებთ ჩვენ ამაზე ზრუნვა. თუმცა იყო სხვადასხვა გამოხმაურებები მშობლებიდან, რომ ბავშვებში ერირჩება, რადგანაც შაქარი არა აქვს, მარილი არა აქვს. ვერ ნაყრდება, ხო? ვერ ნაყრდება და აქედან გამომდინარე იყო კრიტიკა ჩვენი, მაგრამ ჩვენ პრინციპულები ვართ. ენდოკრინოლოგებმა და ექიმებმა შეადგინეს ალბათ. ნუტრიციოლოგები ყავდა ჩართული ექსპერტები ამ კუთხით და მათ მიერ იქნა შემუშავებული მენიუ. წელს უკვე მრავალფეროვნება შევძინეთ ამ მენიუს და ერთ-ერთი საუკეთესო მენიუ გვექნება აღმოსავლეთ ევროპაში, მინდა გითხრათ ამ კუთხით, იმიტომ რომ ესეთი ანალოგიური კვება პრაქტიკულად ბევრ ქვეყანაში არ არის, მინდა გითხრათ.
რაც შეეხება მოწამვლას. იყო ერთეული შემთხვევები, როდესაც 1000 ბავშვი, 3 ბავშვი ერთეულია, თუმცა იმ 3 ბავშვის შობლისთვის ძალიან თუმცა ერთეული შემთხვევები იყო, ძირითადად ეს იყო ჰიგიენური ნორმების დარღვევიდან გამომდინარე და არა საკვები პროდუქტიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ მაქსიმალურად ვაქცევთ ყურადღებას, მუშაობთ სურსათის უნებლობის სააგენტოსთან ერთად. თითქმის ყველა ბაღი იქნა მათ მიერ გაკონტროლებული და მონიტორინგი განახორციელეს, დაგვიდეს რეკომენდაციები თუ რა არის შესაძლებელი სამზარეულოებში და ჩვენ პრაქტიკულად ყველა ეს რეკომენდაცია შევასრულეთ, ასე რომ მომავალ წელს ჩვენ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, წელგამართული ხვდებით. ბატონო კახაბერ, კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, ეზოები. არის ბაღები, სადაც ძალიან კარგად არის მოწყობილი ეზოები, იქ დგას რაღაცა სხვადასხვა საქანელები, სასრიალოები, არის გამწვანებული ბალახი და არის ბაღები, სადაც ჩემი ბავშვობის დროინდელი რკინის სასრიალოები დგას და ქვევით ბოთლები და ну მოკლედ არ არის რა მოწყობილი. შენ სადაძებ ეგეთ ბაღებს, ამდენი აშენდა ახალიო განვითარება. არა, მე ის ბაღები ვაშენდა, აღვნიშნე რომ ძალიან კარგი აშენდა, მაგრამ არის ბაღები, რომლებიც დიდი ხნის წინ აშენდა და ჯერ ბაღები, თუმცა მცირე რაოდენობით და ჩვენ ნოემბრის თვეში უკვე დავიწყეთ ეგეთი ბაღების რეაბილიტაცია, განსაკუთრებით ეზოების რეაბილიტაცია. 20-მდე ბაღი იყო ეგეთი, რომელსაც მოძველებული ატრაქციონები ჰქონდა და ეზო სამწუხაროდ სავალალო მდგომარეობაში იყო. და პრაქტიკულად იანვრის ბოლოს დამთავრდება ეს პროცესი. თუმცა არის ბაღები, სადაც არის ატრაქციონების სიმწირე, რაც ბავშვების განვითარებაზე მნიშვნელოვნად აისახება. და მომავალ წელს ჩვენ ბიუჯეტში გვაქვს გათვალისწინებული 500.000 ლარი, რომელიც მოხმარდება ატრაქციონების განახლებას და დამატებას. სპორტული გაკვეთილების დამატებას ხო არ ფიქრობთ, იმიტომ რომ ძირითადად როდესაც ჩვენთან სტუმრად მოდიან ხოლმე სპორტსმენები, ექიმები, ყოველთვის ამბობენ, რომ ბაღიდანვე არის აუცილებელი ბავშვის ფიზიკური განვითარება. ამ ხრივ მე მგონი შესაძლოა პარლამენტის შესაბამისი კომიტეტში მზადდება კანონი, რომლის ერთ-ერთი მუხლი გახლავთ სკოლამდელი აღზრდით დაწესებულებებში ფიზკულტურის განვითარება. ერთი პრობლემა უნდა ითქვას, რომ წინა წლებიდან გამომდინარე ფიზკულტურას არ ექცეოდა ყურადღება და დარბაზები პრაქტიკულად იქნა შეცვლილი და გადაკეთებული საბავშვო ოთახებად. და არის ბაღები, სადაც ეგეთი სპორტული დარბაზები არ გაგვაჩნია. თუმცა არის ბაღები, სადაც სპორტული დარბაზები არის და ფიზკულტურის კონკრეტული გაკვეთილები შესაძლებელია ჩატარდეს. ასე რომ ამაზე ვზრუნავთ თავისთავად, შესაბამისად ნახოთ რა კანონში რა ცვლილებები რჩება და ამის მიხედვით ვიმოქმედებთ. ფაქტობრივად დასასრულს ვახლოვდება ჩვენი განაცემა, მაგრამ მაინც უნდა გითხოთ ძალიან მოკლედ, როგორია თქვენი საოცნებო ბაღი? ჩემი საოცნებო ბაღი არის პირველ რიგში უსაფრთხო. ბავშვების კმაყოფილება უნდა იყოს მაღალი, მშობლების კმაყოფილება უნდა იყოს მაღალი და ეს არის განსაზღვრელი. თუმცა დამერწმუნეთ, რომ ჩვენი სტანდარტები, საჯარო ბაღების სტანდარტები მნიშვნელოვნად აღემატება ბევრ აღმოსავლეთ ევროპის საჯარო ბაღების სტანდარტებს და ჩვენი სერვისებიც უფრო მაღალი არის ვიდრე ამ ქვეყნების. ასევე თუ შედარებას გავაკეთებთ როგორი არის დინამიკა ჩვენ ბაღებში მოთხოვნის, კერძო სექტორთან შედარებით, კერძო ბაღებთან შედარებით, აბსოლუტურად განსხვავებული არის, ანუ უფრო მაღალი არის მოთხოვნა ჩვენ ბაღებზე და ჩვენ სერვისებზე, ვიდრე კერძო სექტორში. რაც იმის მანიშნებელია, რომ ჩვენ უფრო მაღალი სტანდარტები გვაქვს ხარისხის და ნდობა უფრო მეტია, რა თქმა უნდა. თუმცა სულ არის ხოლმე მახსოვს, როდესაც ხდება და გაზაფხულზე იწყება, ხო, უკვე თუ არ ვწდებით ზაფხულში, ესე თქვა რეგისტრაცია არის პრობლემა. სულ და ერთ-ერთი აი იწყება თუ როგორ აღარ არის ადგილი და ბლანები როგორ ყოფილი მშობელი. რეგისტრაციას რაც შეეხება უკმაყოფილება რატომ მოდის? და მინდა აუხსნა თქვენ ტელემაყურებელსაც, რომ აი რაიონები, როგორც არის საბურთალო, ვაკე, ჩოღორეთი აქ გვაქვს მოსახლეობის ინტენსიფიკაცია მაღალი, ანუ დასახლებული მოსახლეობის რაოდენობა არის მაღალი, თუმცა ბაღების რაოდენობა არის შესაბამისი. ამიტომ ყველას უნდა თავის სახლთან ახლოს ბაღი. ხო, აი ეგ არის, რომ რა თქმა უნდა, ეგ არის პრობლემა მთავარი, რომ რატომ არის უკმაყოფილება. სწორედ აქედან გამომდინარე, რომ აი ესეთ ტიპის დასახლებებში, სადაც მოსახლეობის რაოდენობა მაღალი არის, ბაღები გვაქვს სამწუხაროდ ნაკლები რაოდენობა. და სწორედ ამ ტიპის ბაღებზე გვაქვს მაღალი მოთხოვნა. თუმცა არის რაიონები, სადაც იგივე გდანი,
იგივე თქვათ ნაძალადები და ესე შემდეგ, სადაც ბაღების რაოდენობა ლამის ადეკვატური არის, როგორც მოსახლეობიდან გამომდინარე. ასე რომ ჩვენ ვცდილობთ რომ დავაკმაყოფილოთ ეს მოსახლეობა ბაღების რაოდენობით, მაგრამ როგორც გითხარით, ტერიტორიული სიმცირე გვაქვს, მიწა არ არის მუნიციპალური და ვცდილობთ რომ უკვე მომავალში გამოვისყიდოთ კერძო ასე ვთქვათ ტერიტორიები. გასაგებია, კიდე თუ იგეგმება რამ ისეთ განსაკუთრებულად შეიძლება ჩვენ რო ახსენეთ მომავალ წელს, იმიტომ რომ ბუნებრივია ჩვენ გასული წლის რეფორმებზე ვისაუბრეთ, მაგრამ თქვით რომ სულ განვითარების პროცესში ხარ და უფრო მეტად რაღაცა იმ კუთხით რომ ერთი მხრივ კარგია თქვენ ძალიან რომ შეიძლება ბევრი ყანაზე კარგი მდგომარეობაა, მაგრამ ალბათ წარმატება მეტი და მეტი არის თქვენი მთავარი მიზანიც. რა თქმა უნდა, მინდა გითხრათ ერთ პრობლემაზე, რომელიც არის ავარიული ბაღების პრობლემა და იცით რომ მთელი რიგი გამოხმაურებები იყო ამასთან დაკავშირებით ქუჩაც კი გადაკეთა მშობლების როცა გადავწყვიტეთ რომ სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროსთან ერთად დასკვნა მივიღეთ, სადაც უკვე შემდგომი ექსპლუატაცია საფრთხის შემცველი იყო, ჩვენ თხოვეთ მშობლებს რომ ბავშვები გამოგვეყვანა იმ წამს როგორც კი მივიღეთ ეს დასკვნა, თავისთავად მივედით და აუხსენით კოლექტივსაც, სტაფს რომ უნდა დაეტოვებიათ შენობა, რადგანაც საფრთხის შემცველი იყო. ეგეთი ტიპის ბაღები ჩვენ გვაქვს რამოდენიმე თბილისში და გავლინეთ ეს ბაღები. ამ ბაღების რეაბილიტაციას ვიწყებთ აქტიურად მომავალ წელს. ანუ პრაქტიკულად ჩვენ ყველა ის დასკვნის საფუძველზე, რაც სამხარაულის ექსპერტიზის ბიურომ დადო, მომავალ წელს ყველა ბაღის რეაბილიტაციას, გამაგრებას დავიწყებთ და ეს ნიშნავს იმას, რომ ის ბაღები რომელიც პრაქტიკულად საფრთხის შემცველი იყო, ჩვენ აღარ გვექნება, რაც გამოავლინა შესაბამისმა ექსპერტიზამ. ეს არის დაახლოებით 22 ბაღი და ეს რაოდენობა პატარა ნამდვილად არ არის. და აქედან გამომდინარე, ტემპი გვექნება ძალიან მაღალი მშენებლობების. ჩვენ მომავალ წელს 35 ინფრასტრუქტურული პროექტი გვაქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ ეგეთი ამშენებლობა ამ სექტორში არასდროს არ ყოფილა. პლუს ამას ჩვენ დაახლოებით მილიონი ლარი გვაქვს სარემონტო სამუშაოებისთვის, როგორც მოგახსენეთ, 9 მილიონი ლარი გვაქვს ათვალისწინებული ატრაქციონებისთვის. ასევე კამერებით უზრუნველყოფასთვის გვაქვს თანხა გამოყოფილი დაახლოებით 9 მილიონი და არის ბაღები, სადაც ეს კამერებიდან გამომდინარე მთელი რიგი პრობლემები გვაქვს. როდესაც კამერები მონტაჟდება, მეტად უსაფრთხო ხდება ბაღი თავისთავად. რა პრობლემა უნდა იყოს ამასთან? ეს არის მაგალითად კონტროლი თვითონ სივრცეების, სადაც შესაძლებელია თქვათ შეღწევადება იყოს მეტად. აქედან გამომდინარე კამერები ამას უზრუნველყოფს. კარგი რამ ახსენეთ, ბუნებრივია თქვენ თავის როგორც ხელმძღვანელი საუბრობთ რა რეფორმები გატარდა, რა რეფორმები იქნება გაუმჯობესების კუთხით. მონიტორინგი თუ ხდება, იმიტომ რომ დავუშვათ სიტყვაზე ხო ვისაუბროთ ჩვენ საკვების გაუმჯობესებაზე მენიუ, ვისაუბროთ ატრაქციონი ასე შემდეგ. ხდება ამის მონიტორინგი, მუდმივი დაკვირვება, რომ ეს ყველაფერი იყოს შენარჩუნებული და განვითარებული. მონიტორინგის განყოფილება გააჩნია სააგენტოს და მუშაობს ყოველდღიურად და ყოველდღურად ამოწმებს ბაღებს, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენთან ერთად მუშაობს სხვადასხვა უწყებები, რომლებიც პარალელურად აკონტროლებენ ჩვენ ბაღებს. როგორც მოგახსენეთ, ეს არის სურსათის უნებლობის სააგენტო, ასევე მერიის შიდა აუდიტის დეპარტამენტი, იგივე 112, რომლებიც სახანძრო უსაფრთხოების კონტროლს ახორციელებენ და ჩვენ ამ კუთხითაც მნიშვნელოვნად გადავდგით ნაბიჯები და უკვე დაახლოებით 80-მდე ბაღი იქნება თანამედროვე სახანძრო უსაფრთხოების სისტემებით უზრუნველყოფილი და აი ეს პროცესი მუდმივად მიმდინარეობს, რაც უზრუნველყოფს ჩვენი ხარისხის შენარჩუნებას და უფრო მეტად ამაღლებას. დამერწმუნეთ, რომ პირველი რიგის ამოცანა არის თავისთავად სურსათის უნებლობა და ბავშვთა უსაფრთხოება ჩვენ ბაღებში. ინკლუზიურ სწავლებაზე რა სიტყვით? ამ მხრივ სიახლეებია დაემატნენ ლოგოპედები, ფსიქოლოგები. ჩვენ თითოეულ ბაღში გვყავს მულტიფუნქციური ჯგუფი, რაც ნიშნავს იმას, რომ სპეცპედაგოგი გვყავს ბაღებში, ფსიქოლოგი, ექთანი, რომლებიც ერთობლივად მუშაობენ სპეციალური საჭიროების ბავშვებთან. ასევე გვეხმარება სხვადასხვა ორგანიზაციები, იგივე Save the Children-ი, UNICEF-ი, კივიტას გეორგიკა და ესე შემდეგ, სხვადასხვა ორგანიზაციები, რომელთან ერთადაც ჩვენ სხვადასხვა პროგრამებს ვნერგავთ. პრაქტიკულად ფიზიკურ გარემოზეც შეიძლება საუბარი და უმრავლესობა ბაღების არის ადაპტირებული. ახალი ბაღები აღჭურვილი არის სპეციალური ლიფტებით და შეიძლება ითქვას, რომ ეს ხელმისაწვდომობა სპეციალური საჭიროების ბავშვებისთვის პრაქტიკულად უზრუნველყოფილი არის ჩვენ ბაღებში. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ
განათლების სამინისტროსთან ერთად ვიწყებთ ორ პროექტს, სმენა დაქვეითებული და მხედველობა დაქვეითებული ბავშვებისთვის და ეს სერვისი სამწუხაროდ საბჭოთა პერიოდის შემდგომ ჩვენ ბაღებში არ გქონია და ჩვენ შევეცდებით რომ უკვე მომავალი წლის სექტემბერში დავიწყოთ პილოტ პროექტები, ორი პილოტ პროექტი. სახელწოდება აქვს შემორჩენილი ორ ბაღს და ქვია კიდევაც სმენა დაქვეითებულთა და მხედველობა დაქვეითებულთა საბავშვო ბაღები, მაგრამ იქ სერვისები ამ კუთხით განვითარებული არ არის. ამ ორ პროექტსაც ვიწყებთ და აი რაც შეეხება ინკლუზიურ განვითარების პროგრამებს, სწორედ ტემპები მაღალი გვექნება. გადაგიხადოთ მობრძანებისთვის ძალიან საინტერესო საუბრისთვის, წარმატებას გისურვებთ. შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი გახდათ ბაღაბაღების ხელმძღვანელი, ქალაქის ბაღაბაღების ხელმძღვანელი ამ პარამეტრით სამსახურის. მეცნიერებათა აკადემიაში გაიმართა მნიშვნელოვანი კონფერენცია ცნობილი საზოგადო მოღვაწის, გამოჩენილი მეცნიერის მიხეილ თამარაშვილის 160 წლის თავისადმი მითვლელი ელენე ვადაჭკორია გვიამბობს თავის სიუჟეტით. საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის სხდომათა დარბაზში გამოჩენილი მეცნიერისა და საზოგადო მოღვაწის მიხეილ თამარაშვილის დაბადებიდან 160 წლის თავთან დაკავშირებით სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიებაზე მომხსენებლებმა თამარაშვილის მეცნიერული მემკვიდრეობა გაიხსენეს, ასევე მის ბიოგრაფიასა და მოღვაწეობის წინააღმდეგობრივი გზის შესახებ ისაუბრეს. მიხეილ თამარაშვილის სახელთან არის საქართველოს ისტორიის მეტად ძვირფასი ფურცლების შესწავლა. მან გამოსცა წიგნი ისტორია კათოლიკობისა ქართველთა შორის. ეს არის უნიკალური წიგნი. მან გამოსცა წიგნი საქართველოს ეკლესიის ისტორია, რომელიც უდიდესი მნიშვნელობის არის. ბევრი საბუთი აღმოაჩინა, რომელიც შემდეგ შეიძლება ისტორიკოსებმა გამოიყენეს. ასე რომ დამსახურება მიხეილ თამარაშვილისა ძალიან დიდია და ჩვენ მეცნიერებს იგი მუდამ გვემახსოვრება, მადლიერებით მინდა ვიხსენიო რევან საბოტაშვილი, ჩვენი ძვირფასი საზოგადო მოღვაწე, რომელსაც მოახერხა მისი გადმოსვენება საქართველოში. კონფერენციაზე პირველად გაჟღერდა თამარაშვილის ლექსზე შექმნილი სიმღერის აუდიო ვერსია, რომელმაც დამსწრე საზოგადოების დიდი მოწონება დაიმსახურა. ერთადერთი ლექსი აქვს სამშობლოს სიყვარულზე. ესე იგი, იმდენად ნოსტალგია ჰქონდა ამ ადამიანს, ეს სალამის შენ და სამშობლო მხარევ, სალამის შენ და კავკასიონო, ასე იწყება ლექსი. პატარა ლექსი იყო და რა თქმა უნდა რთული იყო, მაგრამ რაღაც ფორმა მოვნახე, ისეთი ძალიან საინტერესო გამოვიდა ნაწარმოები და აი ძალიან ბედნიერება, რომ მეც რაღაც პატარა წვლილი შევიტანე ამ ადამიანის სულ ამბობ, რომ ალბათ ამას ადამიანი მეთქი გმოძღვრავს იქიდან, რომ აი სიყვარული კიდე გამოჩნდეს და კიდე მოეფრქვიეს თელ საქართველოს. თუ თქვენ აზროვნებთ საკმაოდ ძლიერად, მაშინ მეცნიერება გარდაუვლად მიგიყვანთ რწმენასთან და ღმერთთან. თქვენ ნახავთ, რომ მეცნიერება არის რელიგიის დამხმარე და არა მტერი. ჯოზეფ ტომსონი, ინგლისელი ფიზიკოსი, ნობელიანტი, ნაწილაკ ელექტრონის აღმომჩენი. გელოდო ჩვენი გადაცემა სიამოვნებით წარმოგვიდგენთ დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმარს, ნაციონალური ბარეტის დირექტორი ქალბატონი ნინო სუხიშვილი. დილამშვიდობის. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ტრადიციულად ყოველთვის გთანხმდებით და მოდიხართ ჩვენ სტუდიაში სასაუბროთ. 22 დეკემბერს კიდევ ერთი საოცარი საღამო ელოდება მაყურებელს სუხიშვილები, თუმცა განსხვავებული კონცერტი იქნება იმ კუთხით, რომ სოლიკო ვირსალაძის ასე თქვა საიუბილეო წელია და იქნება ის ცეკვები წარმოდგენილი, რომელიც რაღაც ძველი პროგრამა, ეგრეთ წოდებული ძველი პროგრამის ცეკვებია. ხო, რა იქნება წარმოდგენილი და რითი აღნიშნავთ ამ იუბილეს? პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ეს კონცერტი განსაკუთრებული იქნება იმით, რომ ეს იქნება სრულიად მთლიანად ტრადიციული კლასიკური ჩვენი პროგრამა, რომელსაც მემორიალურ პროგრამას ვეძახით. არის აღდგენილი ცეკვები, რომელიც 10 წლეულები უკვე ჩვენ არ გქონია რეპერტუარში, კოსტუმები, რომელიც ბატონი სოლიკო ვირსლაძის მიერ შექმნილია საუკუნის დასაწყისში კიდევ და უნიკალური კოსტუმები, ხელით ნაკეთი, ყველას რესტავრაცია გაუკეთდა, ზოგიერთი თავიდან შეიკერა ზუსტად იმ პრინციპით, იმ ესკიზით და ასევე იქნება გამოფენა ფილმის საკონცერტო დარბაზის შესასვლელში ბატონი სოლიკო ვირსელაძის კოსტუმების, მისი ესკიზების. საერთოდ მე ვთვლი, რომ ეს გენიალური თეატრის მხატვარი და უნიჭიერესი საოცარი ადამიანი იყო მოვლენა საერთოდ ქართულ ხელოვნებაში და მან შექმნა ფაქტურად შექმნა ქართული საცეკვაო კოსტუმი. დღეს ამ პრინციპით ცეკვავს ყველა, დღეს კოსტუმი იკერება
მხოლოდ ამ პრინციპით და ეს კონცერტი კიდე იმით არის მნიშვნელოვანი ჩემთვის, რომ მეც და საერთოდ ქალბატონ ნინო და ბატონ ილიკო თვლიდნენ, რომ სოლიკო ვირსელაძე მათთან ერთად არის ანსამბლის შექმნილი. მათ აღიარებდნენ ანსამბლის მესამე შემქმნელად, იმიტომ რომ იმ წლებში ფაქტურად აი ყველაფერი არ იყო და ჯვალოსაგან იკერებოდა კოსტუმები და სულ ხელით იხატებოდა მის მიერ და შორიდან ეს უძვირფასესი ფარჩა გეგონებოდა. ამიტომ ეს ადამიანი ფაქტურად მე შემრა თქვა რომ აი იყო ჩვენ ოჯახის წევრი, თანაშემოქმედი ფაქტიურად და ბავშვობიდან იყო მეგობარი ნინოსი და ილიკოსი, მათ ერთად დაამთავრეს მარია პერინის საბალეტო სტუდია, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ვერ ცეკვავს, ვერ შექმნის ცეკვისთვის კოსტუმს. მისი პრინციპი იყო რომ ჩავაცვა რა მოცეკვავეს, ჩავაცვა ცეკვას. და აი ამიტომ იყო ის კოსტუმი მორგებული არაჩვეულებრივად გათვლილი თეატრალურ განათებაზე, მოსახერხებელი ცეკვისთვის და ნუ არც ეს იყო მართლა ადამიანს შექმნა დღეს ითვლება ქართული საცეკვაო კოსტუმი, როგორც თავის დროზე მემორიალური პროგრამა კი ვიძახით და კლასიკური და ტრადიციული, მაგრამ ეს თავის დროზე ნინო და ილიკოს მიერ იყო შექმნილი საუკუნის დასაწყისში. ის დღეს კლასიკა გონია ბემს და ტრადიცია და ეს იყო არა, ეს არ იყო მეგობრებო. სხვათა შორის ერთ-ერთ საუბარში ქალბატონ ნინო რამიშვილი ამბობს, რომ რომ არ ყოფილიყო სულიკო ვირსალაძე, არ იქნებოდა სულხიშვილები ისეთი, როგორც დღეს არის, რომ რამხელა პატივს სცემდა ის. კი, რასაკვირველია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მსოფლიოს ძალიან ცნობილ თეატრებში სცენებზე ფარდის აწევისას ინგრეოდა დარბაზი. ჯერ კიდე ცეკვა არ იყო დაწყებული. ეს სტაში ეკუთვნოდა სოლიკოს, ეს იყო იმ სილამაზის სტაში, იმ კოსტუმების, რომელსაც სოლიკო ქმნიდა, რომელთაც იმოსებოდა ჩვენი ანსამბლი. დღესაც ჩვენ ამ კოსტუმებით ფაქტურად ვინახავთ, რესტავრაციას უკეთებთ. სამუზეუმო ექსპონატებია ფაქტურად, რამოდენიმე ჩვენ მუზეუმსაც გადავეცით და გაგიკვირდებათ, რომ 50-იან წლებში და 60-იან წლებში შეკერილი კოსტუმები დღემდე აცვიათ ჩვენ მოცეკვავეს 9 და 10 თაობამ გამოიცვალა ეს ფორმები ზუსტად იდენტურად არის გამეორებული და შეკერილი როგორც იყო და სამეზე მართლა ეს ხელით არის ნაჭრზე ნახატი. სანამ დაიწყება უკვე რაღაც შოკი გამართებას. დავლური სადარბაზო უნიკალური, სხვათა შორის დითიათში იყო შეკერილი ეს 70-იან წლებში ეს სადარბაზო დავლურის ფორმები და სოლიკო ვირსელაძის ხელით აქვს ეს აპლიკაციები და ნახატი და ფუნჯით მუშაობდა უკვე გამზადებულ კოსტუმზე. ქალბატონ ნინო, მე ასე თქვენ ახალი ცეკვები, რომელსაც დგავს ილიკო უმცროსი და საოცარი ცეკვები არ ვიცით, ასე ვიქნება ახალი კოსტუმები დღეს, ხო? ხო, დღევანდელ ცეკვებში რასაკვირველია. თუ ითვალისწინებთ ხოლმე ამ სულიკო ვირსელაძის რაღაცა ხას და არ გაირღვეს. მე ძალიან გამიმართლა, რომ 2 წელი მე სოლიკოს ასისტენტად ვიმუშავე. თან მიყვარდა და თან უახლოესი ადამიანი იყო და ალბათ უფრო მეტი მივიღე ვიდრე 5 წელი სამხატვრო აკადემიაში სწავლის დროს. იმიტომ რომ ამ 2 წლის განმავლობაში ასისტენტად და მე სულ ვთილობ დღესაც რომ ქმნი კოსტუმს ახალი ცეკვისთვის სოლიკო ვირსელაძის სტილი გავაგრძელო. აი ეს ფერთა გამა, ის რაც ჩვენი ანსამბლის სტილია, რაც ქართული ფერია, რაც ჩვენ ვიცით რომ ქართული ფერი ხო არის ღვინის ფერი, ნაცრის ფერი, ესეთი ჩამჯდარი ოქროს ფერი, ესეთი აი დამჯდარი ძალიან ესეთი ტონები, რომელსაც ბუნებრივი საღებავით იღებებოდა ყოველთვის და თან ჩვენ კულტურას და ჩვენ რელიგიასაც აქვს ეს ფანტასტიკურ მკედრის მხატვრობას, შუა საუკუნეების და იქიდან გამოდის ეს ყველაფერი. ამას არ უნდა გადაუხვიო და ვცდილობ რომ ეს ახალი კოსტუმებიც ყოველთვის შექმნა იმ სტილისტიკით და იმ კუთხის ხასიათით, რომლისთვისაც იდგმება ცეკვა რა ხასიათისაც არის. ხო, გველოდება 22-ში დაინგრევა ფილარმონია. სამწუხაროდ ახლა თუ საბედნიეროდ არ ვიცი როგორ ვთქვა, ბილეთები უკვე დიდი ხანი აღარ არის, ჩვენ ერთი თვის წინ ეს არ არის სიახლე სოღიშვილების კონცერტზე უესწრაფე. არასდროს არ არის ბილეთები. ცოტა მე გამიკვირდა ცოტა რომ ესე მალე ამჯერად გაიყიდა ბილეთები, რადგან ხალხს უფრო აინტერესებს ჩვენი სიახლეები და ახალი პროგრამა. დიდი ხნის წინ, რამდენიმე წლის წინ ჩვენ კლასიკურ პროგრამას რომ თავაზობდით მაყურებელს, ყველას უნდა და არა სიახლე, არა ახალი და მაყურებელი სულ ითხოვს ჩვენგან ახალს, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ეს ჩვენი ტრადიციული კლასიკური პროგრამა სულ არსებობს ჩვენ რეპერტუარში და
მოთხოვნადი ყოფილა თურმე დღესაც, ამიტომ ამ წელს დავხურავთ ამ ძველი კლასიკური ტრადიციული მემორიალური ესე ვთქვათ ჩვენი პროგრამით, რომელიც სულ არის ჩვენ რეპერტუარში და უკვე ახალი წლიდან, დასაკვირველია მე უკვე ახალი წლიდან უკვე სიახლეებს შემოგთავაზებთ. უღრმესი მადლობა ამ სიახლეებს ახალი წლის მერე მოგიწოდები აუცილებლად დარწმუნებული ვარ, კვლავ არ გეტყვით თუ არ წარმატებებს გისურვებთ ამ კონცერტზე, რომელიც 22 დეკემბერს გაიმართება ფილარმონიაში, ბილეთები აღარ ყოფილა, მაგრამ მაინც გეტყვით რომ 22-ში იმართება და შეგახსენებთ რომ ეს კონცერტი ეძღვნებას ოლიკო ვირსალაძის 110 წლის იუბილეს ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი ნაციონალური ბალეტის დირექტორი ქალბატონი ნინო სუხიშვილი იყო. და დასრულდა ჩვენი დილის განთიადიც, ასეთი იყო. ეს ცეკვით უნდა ვასრულებდეთ ახლა, მაგრამ სტუდიაში ამის საშუალება არ აქვს. საკმარისი ადგილი არ აქვს თორე რუსკო გადახდებოდა. ხო, ჩემი გადახტამა. მოკლედ დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ბედნიერად.